საქმის. ის რომ სოციალური უზრუნველყოფის ამ რგოლმა ხმამაღლა დაიწყო იმ პრობლემებზე ლაპარაკი, თქვათ რა ყოველდღიურობაში უწევთ მუშაობა, ან როგორია მათი შრომითი პირობები, ხო? შეიძლება უნდა გვაჩვენებდეს ყველას, რომ სოციალური უზრუნველყოფა როგორც სისტემა, რაღაც სისტემური პრობლემის წინაშე დგას და რაღაც სისტემურ გადაწყვეტას საჭიროებს, ხო? იმიტომ რომ ორივე რგოლში პრინციპში პრობლემა იყო, რასაც ჩვენ გუშინ უნდა დაეწყოთ სოციალურ აგენტებს გაფიცვა, თუმცა გადაიდო ეს გაფიცვა, რამდენადაც ჯანდაცვის სამინისტრო მოლაპარაკებაზე წამოვიდა და როგორც ვიცი, მოთხოვნების რაღაც ნაწილიც შეასრულა. და ჩვენ ცხადია გქონდა მცდელობა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო დღეს აქ ყოფილიყო როგორც მთავარი მოპასუხე, თუმცა არაფერი გამოგვივიდა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ასე ხდება ხოლმე ოფიციალური უწყებები, რომლებსაც მთავარი სათქმელი აქვს რაღაც თუ იმ პრობლემის ირგვლივ ჩვეულებრივ უარს ამბობენ, რომ მოვიდნენ და დისკუსიაში მიიღონ მონაწილეობა. ძალიან სამწუხაროა, სოსო მე მაინც ვფიქრობ, რომ ალბათ ადგება ის დრო, როცა კომუნიკაციის სხვა ფორმები გვექნება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ისინი სწორედ ახლა უნდა იყვნენ აქ და დადგენილება 560 დადგენილების შემდეგ ჩვენთვის ეს უწყება ფაქტიურად მიუწვდომელი გახდა, თუმცა მე მაინც იმედი მაქვს, რომ შეიძლება ეს რეალობა ეს ძალიან ცუდია, როცა კომუნიკაცია არ აქვთ იმ ადამიანებთან და არ შეუძლიათ რომ მათთან ერთად თქვა რაღაც პრობლემებზე ისაუბრონ პირდაპირ ეთერში. გისმენ ყურადღებით. მოთხოვნები, რაც დააყენეს ამ შეხვედრას ჯანდაცვის სამინისტროსთან სოციალურმა აგენტებმა, მინდა რომ ეს მოთხოვნები ცალ-ცალკე წარმოგიდგინოთ. მგონია რომ ამ მოთხოვნების განხილვის პარალელურად კარგად დავინახავთ, რისი გაკეთება უწევთ სოციალურ აგენტებს, თქვათ რატო არის მათი როლი და ფუნქცია მნიშვნელოვანი და რა პრობლემების წინაშე დგანან რეალურად, ხო რატო გახდა საჭიროება რომ ჯანდაცვის სამინისტროსთვის მიემართათ, რომ ჩვენ გვჭირდება ცვლილებები და ეს არის ცვლილებები და ეს არის სულ 9 ცვლილება, ხო 9 მთავარი მოთხოვნა, რომლითაც თქვენ წარსდეკით ჯანდაცვის სამინისტროში შეხვედრაზე. 80 ლარი, ეს არის ფიქსირებული შემოსავალი, რომელიც გაქვთ. თქვენ თეა მუშაობთ 15 წელია სოციალურ აგენტში. 2007 წლიდან ეს თანხაა? კი, 2007 წლიდან არის. 80 ლარი ფიქსირებული შემოსავალი, რომელიც გერიცხებათ ყოველთვიურად. რა არის ეს 80 ლარი? რას ამბობენ, რომ რისთვის ირიცხება ეს 80 ლარი? შინაარსობრივად რამდენიმე დატვირთვა აქვს ამ ხელფას. გაწერილია როგორც ხელფასი, მაგრამ დატვირთვა აქვს როგორც სატრანსპორტო ხარჯს და ასევე სამოტივაციო თანხას. თუ ვერ შევასრულებთ მინიმუმ 60 ერთეულს დასრულებულს, ეს 80 ლარიც არ მოგვეცემა. ანუ 59 ერთეული რომ შევასრულოთ და ერთი დაგვაკლდეს იმ სატრანსპორტო ხარჯს, რომელიც 80 ლარი, იმასაც არ ჩაგვირიცხავენ, იმიტომ ერთეული განსაზღვროთ, რა ზუსტად რას ნიშნავს? ანუ ერთი მისვლა ადამიანთან ერთ ოჯახში? ერთი დასრულებული რეაგირება ნიშნავს ერთი დეკლარაცია, ანუ კითხვის შევსება, წერილობითი აქტი, დახმარების დანიშვნის პროცედურა, ამაზე მივდივართ ოჯახში და აი ეს ერთეული დასრულებული რეაგირება ან გაუქმებული ვიზიტები ერთ მისვლაზე ხდება ეს ერთი დასრულება თუ არა, ერთი ვიზიტების უმეტეს შემთხვევაში რამდენიმე ვიზიტი არის საჭირო, თუმცა არის შემთხვევები, როცა მივდივართ პირველივე ვიზიტზე ვასრულებთ რეაგირებას და მოვდივართ, თუმცა არის საჭიროება, როდესაც ოჯახი არ გვხვდება მისამართზე, მივდივართ განმეორებით და 3 ვიზიტის ვალდებულება გვაქვს. ეს 3 ვიზიტიც შესაბამისად იგივე თანხით ანაზღაურდება, რა თანხითაც ერთეული დასრულებული პირველივე ვიზიტზე დასრულებული რეაგირება. ანუ ესეთი არის ჩვენი. გიორგი, როცა თქვით სამინისტროსთან შეხვედრაზე, რომ 80 ლარი არ არის ის თანხა, რომელიც უნდა ერიცხებოდეს სოციალურ აგენტს, ხო? რაღაც თანამშრომლობაზე თითქოს წამოვიდა ჯანდაცვის სამინისტრო. რა პასუხი მიიღეთ საბოლოოდ? ან რა წინადადება, რა შემხედრი წინადადებით წამოვიდა სამინისტრო? მოკლედ, ჯერ პირველ რიგში მადლობა, რომ ამ თემას დაუთმეთ გადაცემა და ამ თემით დაინტერესდით და მოკლედ პირველად ეს წლების განმავლობაში პრობლემურია ეს საკითხი სააგენტოში, მაგრამ ეს ბოლო წვეთი იყო უკვე ეს პანდემიის პირობებში, როდესაც ჩაგვერიცხა 80 ლარი მხოლოდ და დავრჩით ამ უმუშევრები, ანუ არავის გამოთავისუფლები ვართ სამსახურიდან, მაგრამ უმუშევრები მხრივ საქმეს ვერ ვაკეთებდით, ვიჯექით სახში და ვიჯექით ამ 80 ლარზე. ამაზე უკვე დაიწყო ხმაური, პოსტები დაწერეს თეა, დავწერეთ თეა, მე ბევრი გამოხმაურება მოყვა და შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში 160 ლარი ჩაგვირიცხეს. ну, საბოლოო ჯამში მთლიანობაში გამოგვივიდა 240 ლარი და
სასიცილო თანხა დამეთანხმებით ალბათ. თქვენი პროგრამაში ვერაფრით ვერ მოხვდით, როცა ვთქვათ ადამიანი ვერ ასრულებს თავის სამუშაოს და 200 ლარი დახმარება გაიღო სახელმწიფო. არა, იმიტომ რომ სამსახური გქონდა, ჩვენ არავის გავუთავისუფლებთ. ის მგონი იყო, ვინც სამსახური დაკარგა იმათზე, ხო? მე როგორც ვიცი. ხო, მაგრამ სოსო მე რამდენადაც ვიცი, ერთვიანი ხელშეკრულება იდება მათთან. ხელშეკრულებები მიგრძელდებოდა. ხო, შემდეგ რეალურად ანუ პროტესტის დაწყების საბაბი გახდა ეს კარჩაკეტილობა რამდენიმე თვიანი, რომელიც ყველას მოგვიწია, ხო? იმიტომ რომ უცებ აღმოჩნდა, რომ თქვენ გამომუშავებით ვეღარ მუშაობთ, იმიტომ რომ ვერ გადიხართ ოჯახებში ინტერვიუებზე, ამის გამო აღარაფერი გერიცხებათ 80 ლარის გარდა, ეს არის ამბავი. არ მინდა რომ ისეთი საბჭოება შეიქმნას, რომ აი ამის გამო გამოვედით, იმიტომ რომ ეს მართლა იდეაში 1%-ია იმ პრობლემებისა, რაც იყო ამდენი ხანი და უბრალოდ იყო ბოლო წვეთი და ბოლო პროვოკაცია, ესე ვთქვათ, სააგენტოს მხრიდან ჩვენს მიმართ და რა ვიცი, არ ვიცი რა დავარქვა ამას, ეს გამოწვევა იყო, ჩვენი გაღიზიანება იყო თუ რა იყო. რატო ქნეს საერთოდ ეგ ვერ ხვდები. შემდეგ გამოვიდა ქალბატონი მინისტრი და ჩაურიცხეთო ხელფასი რაც აქვთო, ორი იმდენიო დანამატიო. შემდეგ, როდესაც უკვე დაიწყო მედიაცია და იურიდიულ დავაში შევედით სააგენტოსთან, ამას ხაზგასმით ვიძახი, რომ დღესაც ვიმყოფებით ამ იურიდიულ დავაში. იმიტომ რომ დაინიშნა მედიატორი, მიდიოდა მედიაცია, გავუვიდა მედიატორსა და მივიღეთ გაფიცვის უფლება. და რო გამოდის მინისტრი და არა ვარ ჩვენ მაგათთან იურიდიულ დავაში და ვერ დავასწრებ პროფკავშირებს, აი რადონის არ ვიცი რა დავარქვა, არაკომპეტენტურობა დავარქვა თუ უბრალოდ კანონის უგულებელყოფა მათი მხრიდან არ ვიცი. გიორგი, შემდეგ იყო კითხვა გიპასუხებთ ახლა რა. იცით რა მაინტერესებს, ანუ საბოლოო ჯამში რას დათანხმდა, რა შემოგთავაზა ჯანდაცვის ახლა ვაპირებდი მაგის თქმას, მოკლედ. საბოლოო ჯამში შემოგთავაზეს პირველად შემოგთავაზეს, რომ საბოლოო ჯამში 80 ლარი, 160 ლარი გაგიხდებოდა და მეტი საშუალება ეხლაო არ არისო და მერეო დავждდეთო გავისაუბროთო და ჩავსვათო მომავალ წლის ბიუჯეტში დანარჩენი ყველაფერიო და 6 თვიანებს გაგიფორმებთ და მომავალ წლიდან 1 წლიანებს, ანუ წლის ბოლომდე 6 თვიანსო და მერე მომავალ წლიდან 1 წლიანსო. რაზეც შემდეგ ანუ ეს ყველაფერი შემოგთავაზეს მოლაპარაკებაზე არ დაგუშვეს პროფკავშირი, უბრალოდ იურისტი არ დაუშვეს და ჩვენ როგორც პროფკავშირი შესაბამისად არ გუშვებდნენ, ახლა როგორც აგენტებს გუშვებდნენ. მე პროტესტის ნიშნად არ შევედი, აგერ დათო არ შეუშვეს. შემდეგ უკვე დაიწყო უკვე ბატონმა გოგოძემ რაიონებში სიარული და სოციაგენტებთან პირადად შეხვედრები, რომ მოეხდინა მათზე ზეგავლენა, რაც ასევე კანონდარღვევა არის მედიაციის პროცესში და გაფიცვის პროცესში. იქედან უკვე ანუ ზოგ რაიონში ვიღაცები კმაყოფილი დარჩნენ, ზოგ რაიონში უარესად გააღიზიანა და იყო იქ რაღაც გარკვეული ტიპის არ ვიცი, ნუ დაშინება და მუქარა, შეიძლება ეს პირდაპირ არ ყოფილა, მაგრამ იყო რაღაც ნახსენები, მსგავსი რაღაცები, ყველაზე დიდი, რასაც აშავებდნენ, ესე ვთქვათ, ბატონი მინისტრის მოადგილე და ბატონი გოგოძე ის, რომ გვეძახდნენ პოლიტიკურად ანგაჟირებულ ჯგუფს, არა და რეალურად ჩვენი უფლებების დაცვისთვის ვიყავით გამოსული და ამდენი წელი მონურ პირობებში მუშაობას ვაპროტესტებდით და შენიშვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ანუ რეალურად თქვენი დამქირავებელი არის ჯანდაცვის, შრომის და სოციალური სამინისტრო, ხო, რომელიც თავარი ფუნქცია ის არის, რომ შრომით უფლებებს იცავდეს, ხო? თეა, კიდე ერთი მოთხოვნა ეხება შეფასებას. რამდენად ფასობს ერთი ოჯახის ამბის მოკვლევა, ხო, როცა თქვენ სახლიდან სახლში, ოჯახიდან ოჯახში, სოფლიდან სოფელში თუ ქალაქიდან ქალაქში დადიხართ, რომ მოიკვლიოთ ვის ჭირდება რეალურად სოციალური დახმარება, ამაში სახელმწიფო ამბობს, რომ ეს ღირს 4 ლარი და 80 თეთრი. ერთ-ერთი მოთხოვნა თქვენი არის ის, რომ ეს ბევრად მეტი უნდა ღირდეს, ხო? რა პასუხი აქვს ამაზე სამინისტროს ამ მოთხოვნაზე? ამაზე პასუხი მივიღეთ ასეთი, რომ დავსხდეთ, ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, რატომ უნდა გაიზარდოს ეს თანხა, ან რა უნდა გავითვალისწინოთ თანხის ზრდისას, რატომ ჩვენ გვაქვს მოთხოვილი მინიმუმ 10 ლარით მაინც უნდა შეფასდეს. ახლა თავს ფუფუნების უფლება ვერ მივეცით, რომ მეტი მოგვეთხოვა, თუმცა ნამდვილად ღირს მეტი, იმიტომ რომ ძალიან დიდ რისკებს შეიცავს, ანუ ჩვენი სიცოცხლე ფაქტიურად ამ ეტაპზე ღირს 4 და 80, იმიტომ რომ როდესაც შევდივართ ოჯახში, არ ვიცით რა დაგხვდება, შეიძლება იქ იყოს ფსიქიურად დაავადებული, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ძალიან რეალურს ვამბობ. ძალიან რთული სამუშაო პროცესია. კი, ძალიან რთული სამუშაო პროცესია, ან ისეთი პიროვნება დაგხვდეს, რომელიც ძალიან დიდ აგრესიას გადმოანთხევს ჩვენზე, ფიზიკურად ყოფილი ანგარიშწორება, ფიზიკური ანგარიშწორების შემთხვევები,
და იმის გამო რომ ესენი არიან სოციალურად დაუცველები, გაღიზიანებული, რაღაც ცხოვრებისგან განაწყენებული, ან თუნდაც ფსიქიურად დაავადებული, ვერც უჩივი ვართ. ანუ ჩვენ თავს მაგითაც ვერ ვიცავთ. დაზღვეული ხართ? არა, არანაირი დაზღვევა. აი ამ რისკებს არ ითვალისწინებს, რომ არანაირად ეს 4 და 80 ღირს ის რისკები, რომ შეიძლება შევიდეთ კორონით დაავადებულ ოჯახში და თავისუფლად გამოვიდეთ იქიდან დაჯილდოებულები ამ ძღვენით. და კიდევ აი ძალიან ბევრი რისკები არის მართლა. ძაღლის ანუ უამრავი შემთხვევა ყოფილა ძაღლის დაკბენის, რა ვიცი, მზის დარტყმა, ყინვა, რა ვიცი, უამრავი პრობლემაა, მაგრამ შეფასება არის ამ ეტაპზე აი ამ ყველაფრის გადატანისთვის 4 და 80. რა ვიცი, ძალიან არარეალურია და გვთავაზობენ რომ დავსხდეთ, გავთვალოთ, ვიმუშაოთ რომ ჩაიდოს აგვისტოს ბოლოს შესატანცვლილებებში, ბიუჯეტში შესატანცვლილებებში და იანვრის თვიდან აისახოს ჩვენს ხელფასზე უკვე რეალური გათვლებით დაანგარიშებული თანხა. იმედი მაქვს შეასრულებენ. იმედი დავიტოვოთ კი. ხო, პირობა. მორიგი მოთხოვნა ეხება სატრანსპორტო მომსახურებას. ხო, ის დარიცხულია 80 ლარი, რომელიც უცვლელია ბოლო რამდენიმე წლის თუ ბევრი წლის განმავლობაში. 13 წლის განმავლობაში. ხო, როგორც თქვენ თქვით, არის შემოსავალიც, არის სატრანსპორტო ხარჯი და ასე შემდეგ. სულ ინფლაციაც უნდა გავითვალისწინოთ. უნებრივია, როცა ეს 80 ლარი რეალურად არაფერს 13 წლის განმავლობაში რომ ზრა არ აქვს თანხას. იმ დღეს დავთვალეთ, რაღაც ეს კალკულატორი არსებობს ინფლაციის და ზუსტად 2007 წლის შემდეგ, ანუ რაც ხელფასი ეს დაინიშნა და არის ეს ხელფასი, 75% თუ 74% არის გაუფასურებული ჩვენი ხელფასი. ანუ 75% ნაკლები ხელფასი დოლარში ახლა რო ავიღოთ. გიორგი, ერთ-ერთი მოთხოვნა არის ტრანსპორტით მომსახურება განსაკუთრებით რეგიონებში მომუშავე სოციალური აგენტებისთვის, ხო? თუ შეგიძლია რომ აღწერო როგორ უწევთ მუშაობა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ვიცით რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ გვაქვს ბევრ რაიონში, ამიტომ ძალიან რთულია რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამარა იყოს სოციალური აგენტი. კი ბატონო, აგიხსნით, ახლა მე მუშაობდი ერთ-ერთ რაიონში წლების განმავლობაში, ხო და როგორ მიწევდა მოძრაობა. ძირითადად დავდიოდი ხოლმე, ანუ ჩავდიოდი დიდუბეში და მივყვებოდი იმ კონკრეტული სოფლის მარშრუტკას, რომელიც უნდა წავსულიყავი. ან ავტობანზე ველოდებოდი, ან ვიღაცას ხელს უქნევდი და იმას მივყვებოდი, ან ვინმეს ვთხოვდი, საწავს ჩაუსხამდი, წავიყვანდი. ნუ ეს ყველაფერი გარდა იმისა, რომ ძალიან დიდ ხარჯთან არის დაკავშირებული, ძალიან დიდ დროს მოითხოვს, ანუ ამ ყველაფრის ფერში იმდენი დრო იხარჯებოდა, რეალურად დრო შეიძლება დღეში 1-5-6 ოჯახი გამიკეთებინა. იმისნაც რომ შეიძლება 2 მომესწრო ან 3 მომესწრო. მოგეხსენებათ რეგიონებში შეიძლება იმდენი საქმე არ იყოს რამდენიც თბილისში და ვთქვათ ერთ სოფელში უწევდეს წასვლა 1 ან 2 ოჯახის გამო, იქ კომპაქტურად არ ქონდეს მისამართები. ყოფილა შემთხვევა რომ წავსულ 5-6 ოჯახზე სამუშაო დღის მანძილზე 2-3 სოფელი გვერდ-გვერდ რომელიც არის ისინი დამიგეგმოს და ნუ ფეხით დღეში კილომეტრებს გავდიოდი რომ სოფლიდან სოფელში ან ოჯახიდან ოჯახში სოფლის ერთი ბოლნან მეორეში მივსულიყავი და ჯერ ამაში ძალიან ბევრი დრო იხარჯებოდა, ვიღლებოდი რა თქმა უნდა ფიზიკურად და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება შემდეგ ხომუშაობის ხარისხზე. რეგიონებში აუცილებლად საჭირო არის ტრანსპორტი რა თქმა უნდა და უფრო მეტად რეგიონებში არის საჭირო სიმართლე რო ვთქვა, ეხლა თბილისში ასე თუ ისე უზრუნველყოფილია საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როგორი საზოგადოებრივი ტრანსპორტი ეს უკვე სხვა თემაა და სხვა სალაპარაკო თემაა, მაგრამ ნუ არის, მაგრამ ყველგანა მაინც არ არის, ხა თბილისშიც არის პრობლემური ადგილები, სადაც არც მარშრუტკა მიცან თუ მიდის დღეში 2-ჯერ 3-ჯერ და სოციალურ უჯრედებსაც ჰქონდათ ეს პრობლემა სოციალურ. კი, მაგრამ ნუ სატრანსპორტო ხარჯით თუ უზრუნველყოფენ ასე თუ ისე ცოტათი მაინც გამოასწორებდა მდგომარეობას და რეგიონებში პრობლემურ ადგილებზე, მაღალმთიანებში და ასე შემდეგ ტრანსპორტი აუცილებელია. ამაზე თუ სწორად მახსოვს ითქვა, რომ წინასწარ უნდა გრაფიკით უნდა მიეწოდოს რეგიონებს, მაგრამ წინასწარ უნდა განაცხადოს სოციალურმა აგენტმა, ხო, რომ დასჭირდება თქვა ამ კი, დასჭირდება, მაგრამ რეგიონში არის რამოდენიმე რაიონი და რეგიონულმა ცენტრმა ერთი მანქანა უნდა გაანაწილოს რამდენიმე რაიონს. სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ, როდესაც ვხსნით ვიზიტების ფორმას, მივედით პირველი რეაგირება დავაფიქსირეთ.
და არ დავხვდა სახლში, იქ უნდა ერთი თვის განმავლობაში კიდევ უნდა მივიდეთ მეორეც და კიდევ უნდა მივიდეთ მესამეც და თითოეულ რაიონს ყავს ზოგან 5 აგენტია, ზოგან 10 აგენტია ან ნაკლები აგენტია. ანუ რანაირად უნდა მოემსახუროს ერთი ავტომობილი რამდენიმე რაიონის სოციალურ აგენტებს ისევ პრობლემა იქნება. სადღაც მაგალითად რო ისეთ სოფელსაც არ დადის ტრანსპორტით, თქვათ ვიღაცას თხოვე მანქანა ჩაუსხი და მივედი და არ დამხვდა ის სახლში, წამოვედი უკან. ანუ იქ ხო მე კიდე ხო წასასვლელი ვარ და მაქსიმუმ 3 ჯერ უნდა მიხვიდეთ. მაქსიმუმ 3 ჯერ არა, მინიმუმ 3 ჯერ უნდა მივიდეთ. მე 2 ვიზიტით იქ ვიღაცას ვერ შევუწყიტავ, 3 ვიზიტით ჩემზე შეწყდა, თუ 3 ჯერ ვერ შევხვდი. გასაგებია. იურიდიულ ნაწილზე რო გადავიდეთ ამ საქმის, ხო, კოლექტიური ხელშეკრულება. კი, გენაცვალე. მოკლედ, სოსუმ შეისწავლა ეს საკითხი, ახლა მაყურებლის სამსჯავროზეც გამოიტანა და გავაცანით ეს არაჩვეულებრივი ადამიანები. პირველ რიგში მე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ აქტიურობისთვის, იმისთვის, რომ თქვენ ხართ დღეს ჩვენთან აქ და დათანხმდით იმას, რომ გადაცემაში მიიღოთ მონაწილეობა და ამერწმუნეთ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს არ იქნებოდა ესეთი ადვილი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ამ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობისთვის და იურიდიულ თემაზე, რასაც ახლა სოსო კოლექტიური ერთ-ერთი მოთხოვნა კოლექტიური ხელშეკრულება, ხო, რაზეც სამინისტრომ თქვა, რომ ერთმნიშვნელოვნად უარი, რომ არაფრით არ დაკმაყოფილდება ეს მოთხოვნა. ისა კარგი იქნება, რომ განსაზღვროთ რას ნიშნავს კოლექტიური რა დამცავი მექანიზმი დევს პადისს. ხო, რატო იქნებოდა კარგი სამომავლო მუშაობისთვის სოციალური აგენტები. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ მედიამ შეუწყო ხელი, იმიტომ რომ სახელმწიფო სამწუხაროდ მუშაობს ამ პრინციპით, თუ გავრცელდა საზოგადოებაში ეს ინფორმაცია, მხოლოდ შემდგომში ცდილობენ რაღაცნაირად ჩაფარცხონ, ან რაღაცნაირად მოაგვარონ ეს სიტუაცია. პირველი რაც გაჟღერდა იმასთან დაკავშირებით, მინდა გავაკეთო კომენტარი, რომ თითქოს სამინისტრო რაღაც დათმობებზე და მოლაპარაკებებზე წამოვიდა, ეს ასე არ არის, ეს უნდა ვთქვათ სალსახად. პრობლემა ის არის, რომ სამწუხაროდ სახელმწიფო და სამინისტრო ამ შემთხვევაში, რომელიც არის შრომის და ასევე სააგენტო, არის ყველაზე კარგი საკითხთან. კი ბატონო, არის ყველაზე კარგი მაგალითი იმის, როგორი არ უნდა იყოს საქართველოში დამსაქმებელი. და ძალიან ხშირად სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს სამართლებრივი სახელმწიფო და რატომ ვამბობ ამას? ძალიან ხშირად სახელმწიფო ორგანოების მიერ და ესე კონკრეტული პირების მიერ ირღვევა კანონი, თუმცა არანაირი პასუხისგებლობა ამ დარღვევის შემდგომ არ დგას. საუბრობდით სოციალურ მუშაკებზე, ხო? ძალიან ბევრი სოციალური მუშაკი უკანონოდ გაუშვეს სამსახურიდან, ეს თავისუფლად შემიძლია თქვა. ამის შემდეგ ასე ექცევიან სოციალურ აგენტებს. ფაქტი არის, რომ უკანონო იყო მათთვის თუნდაც ერთვიანი ხელშეკრულების დადება და რამდენი ხანი არ ამოიღეს ამ ადამიანებმა ხმა, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ერთვიანი ხელშეკრულება გაქვს, ყოველთვის იმყოფები შიშში, ესე იგი, რომ შენ აღარ გაგიგზელებენ შრომის ხელშეკრულებას, ეს კარგი მექანიზმია იმისთვის, რომ დასაქმებული ყავდეს მუდმივ სტრესში და ისე გააკეთოს ყველაფერი, როგორც ჩვენ გსურთ. სამწუხაროდ თვალსაჩინოა, არა მხოლოდ ამ შემთხვევაში. ნუ მოხდა ასეთი ფაქტი, რამაც აღშფოთება გამოიწვია დასაქმებულობის, ჩვენ შევძელით, რომ ესე იგი საქართველოში პირველად სოციალური აგენტების პროფკავშირი ჩამოგვეყალიბებინა, მიუმართეთ მედიაციით. მოდით გავყვეთ მედიაციის პროცესს, როგორ იქცეოდა სახელმწიფო. გარდა იმისა, რომ ესე იგი შრომით პირობებს საერთოდ უგულებელყოფს სახელმწიფო, მედიაციის პროცესიც კი ვერ შეძლეს წარემართად კანონის მიხედვით. ესე იგი ჩვენ მოვითხოვეთ მედიატორი, დაინიშნა მედიატორი, როგორც გიორგი მას თქვა, თუმცა შემდგომში ვეღარ გააგრძელეს მედიაციის პროცესი. მიუხედავად იმისა, რომ ამას ვითხოვდით ჩვენ დასაქმებულები და ესე იგი ჩვენი მიზანი არ იყო გაფიცვა, ჩვენი მიზანი იყო პირველ რიგში წამოსვლა კონსენსუსში. რა თქმა უნდა. მედიატორი ესე იგი ვეღარ დაგვინიშნეს თითქოს რაღაც ვადა გაუვიდათ მედიატორთა რეესტრს და ეს პრობლემაა და ვიღაცამ უნდა ააგოს რეალურად პასუხი, როდესაც სახელმწიფო ვეღარ უზრუნველყოფს მედიაციის პროცესს, თუმცა რა თქმა უნდა არავინ ამის გამოც პასუხს არ აგებს, ისევე როგორც უკანონო გათავისუფლებებზე, ისევე როგორც ერთვიან ხელშეკრულებებზე და ეხლა გვაქვს ასეთი მოცემულობა, რომ სახელმწიფო საერთოდ უარს გვეუბნება პროფკავშირს ერთად უბრალოდ დაჯდომაზე და საუბარზე ამ პრობლემებზე. თუ არ
გავწდები და მე აქვე ჩავჭდი, როცა იყო თქვენი შეხვედრა, სწორედ ბათუმში აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის დასაცავად ვიყავით, დიდი რაოდენობით ადამიანები წასულები და იქ მოვიდა ჩვენამდე ეს ამბავი, რომ თქვენ არ დაგასწრეს ამ შეხვედრას. რითი დაასაბუთეს, რა იყო ამის მიზეზი? დასაბუთება, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ეს არის შიდა სამსახურეობრივი შეხვედრა, სადაც არ გვაქვს უფლება, რომ დაუშვათ იურისტი, თუმცა ეს არის უკანონობა, ეს არის არასამართლებრივი ნაბიჯი, რადგან ესე იგი დასაქმებულებს აქვთ უფლება შექმნა პროფესიული კავშირი, პროფესიული კავშირის იურის ნებისმიერ შემთხვევაში აქვს უფლება წარმოადგენდეს ისევე როგორც პროფესიულ კავშირს დასაქმებულებს სასახად. შესაბამისად, ამას ვამბობდი სწორედ, რომ არანაირი პასუხისმგებლობა არ დგება. ისინი პროფესიული კავშირების შესახებ ორგანული კანონი არსებობს, არსებობს შრომის კოდექსი, არსებობს კონსტიტუცია, რომელიც ამბობს, რომ პროფკავშირი წარმოადგენს დასაქმებულებს და უფლება აქვს შევიდეს მოლაპარაკებებზე. არღვევენ, თუმცა არანაირი პასუხისმგებლობა ამასთან დაკავშირებით არ ხდება, ხო? და ეს ამ სამინისტროსთვის კანონის დარღვევა და შემდეგ პასუხისმგებლობის არავისთვის დაკისრება არის ჩვეულებრივი მოვლენა. ვიზე უნდა ვისაუბროთ, როდესაც თავად მინისტრი ამდენი ხანი არის არ მიდის პარლამენტში, როდესაც მას კანონი ავალდებნებს ამის გაკეთებას, ჯანდაცვის კომიტეტში მივიდეს და კონკრეტულ კითხვებს გასცეს პასუხი. შესაბამისად, არანაირი შეთანხმებას ადგილი არ ქონია. ჩვენ ძალიან რა თქმა უნდა გაფიცვა, მაგრამ გადავდეთ იმიტომ, რომ დავინახეთ გარკვეული ქმედებები მათი მხრიდან და ჩვენი ინტერესი გაფიცვა არ არის. გაფიცვა ეს არის ძალიან მტკივნეული გადაწყვეტილება დასაქმებულებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი ხელფასს ვეღარ აიღებენ. საერთოდ იმ 80 ლარსაც კი, რომელსაც აქამდე იღებდნენ. და წარმოიდგინეთ, სოციალური მომსახურების სააგენტო ამუშავებს ადამიანებს ისე, რომ თავად სოციალური აგენტები ხდებიან სოციალურ დაუცველებით ფაქტობრივად და სამწუხაროდ სოციალური დაუცველები ხშირად უფრო მეტ ანაზღაურებას იღებენ, ვიდრე სოციალური აგენტები. ეს, რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ, ერთი მხრივ შრომის სამინისტრო შრომით უფლებებს არღვევს, მეორე სოციალური სააგენტო სოციალური დაუცველობის პრობლემას ქმნის კიდევ საქართველოში. და სხვა შორის საშიში ტენდენცია კიდევ აქ ის არის, რომ როდესაც სახელმწიფო უწყებოს შრომის სამინისტრო არღვევს წესს და კანონს სწორედ თავის დასაქმებულებთან, ამას მაგალითის ძალა შეიძლება მიეცეს მე ნებისმიერ სხვა დამსაქმებელთან. იქნება ეს სახელმწიფო სექტორი, თუ იქნება კერძო სექტორი, მით უმეტეს კერძო სექტორი. შრომის სამინისტროს დაქვემდებარებაში არის შრომის ინსპექცია, რომელმაც უნდა შეამოწმოს დამსაქმებლები როგორ ასრულებენ მათზე დაკისრებულ ვალდებულებას. რა თქმა უნდა, მე რო ვიყო საქართველოში დამსაქმებელი, გამიჩნდება პრეტენზია, რომ თავად ის სამინისტრო, რომელიც მე მამოწმებს, თავად არის ყველაზე ცუდი მაგალითი, როგორ უნდა ექცეოდეთ. უნდა ექცეოდნენ დასაქმებულებს. და სხვა შორის შრომის თემებზე ჩვენ აუცილებლად შევხვდებით და ამ სტუდიაში, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეხლა შრომის ახალი კოდექსი რაც შეიქმნა და ის წინადადება, რომელიც შევიდა პარლამენტში, საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, წნეხის ქვეშ არის და ჩვენ ამაზე აუცილებლად ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა. გასაპირებთ, რა გეგმები გაქვთ, ვიცით რომ ხვალინდელი გუშინდელი გაფიცვა გადაიდო, მაგრამ შემდეგი ნაბიჯები რა არის? თეა დავიწყოთ თქვენგან და მერე გიორგი. აუცილებლად მივყვებით ბოლომდე ჩვენი მოთხოვნების სრულ დაკმაყოფილება. აი ეს ბოლომდე რა არის და რა არის ეს თქვენი ესეთი საბოლოო მოთხოვნები, რაზედაც თქვენ იტყვით რომ აი ახლა უკვე შეიძლება რომ გავაგზავნოთ ჩვენი საქმიანობა. ვითანამშრომლებთ სააგენტოსთან, შევჯერდებით ერთეულის ზრდაზე, ასევე დეკლარაციის ხარვეზების გასწორება იყო ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა, რაზეც დაგვეთანხმდნენ და რასთან დაკავშირებითაც აპირებენ ჩვენთან თანამშრომლობას. ჩვენი მოთხოვნები, როგორც უკვე ბატონმა დავითმა თქვა, ის არის, რომ აღიარონ ჩვენი პროფკავშირი, ჩვენი გაერთიანება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. შთაბეჭდილება იქნება, რომ ჩვენი ერთობა ვიღაცას, ანუ ჩვენი ძალების გაერთიანება ძალიან არ მოსწონთ, ურჩევიათ, რომ ცალ-ცალკე დაგვყონ და იბატონონ. ასეთ ასოციაციას ქმნის თვითონ შრომის სამინისტრო, რომელიც მართლა უნდა გვიცავდეს და ჩვენს სიძლიერეზე და თუნდაც სოციალურ დაცვაზე ზრუნავდეს. ჩვენც ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ და ვალდებულია, რომ ჩვენზეც იზრუნოს. მაშინ სოციალური პოლიტიკა, სოსო არ ვიცი რამდენად ამეთანხმები ამაში, მაგრამ დათო, შენც მინდა რომ აი შენი კომენტარი ამაზეც გააკეთო. როგორ იქნება ზოგადად სოციალური პოლიტიკა ქვეყანაში? ეს ალბათ მთლიანად არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ გადაწყდება ახლა ეს ამბავი, იმიტომ რომ ამ ადამიანების შესაძლებელია
უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ადამიანების შესაძლებლობები ამ ეტაპზე, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რითი დამთავრდება ეს მოლაპარაკება. მე ასე ვფიქრობ. გიორგი, აი თქვენი აზრიც ამ შემთხვევაში გითხრათ? რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით იმაში, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენ და აი არ ვიცი, შეიძლება თქმა ჩათვალოს რაღაცას ვამეტებან, ვაჭარბებ, მაგრამ რეალურად არჩევნებს იგებენ ჩვენი გაკეთებული საქმით ეს მთავრობები წლების განმავლობაში. ყოველთვის მუშაობენ სოციალურ დაუცველებზე ყველაზე მეტად ხმების გამო და ასე შემდეგ და ასე ჩვენ არ უნდა ასეთ პირობებში ჩვენ არ უნდა ვმუშაობდეთ. რაც შეეხება ბოლომდე მიყოლას, რას ვეძახით. მოკლედ, ჩვეულებრივად ახლა დავთანხმდით მოლაპარაკებას, იმიტომ რომ აგენტების გარკვეული ჯგუფის თხოვნაც, მოთხოვნაც და აზრიც იყო ეს და რა თქმა უნდა, რასაც გადაწყვეტენ უმრავლესობა იმას დავეთანხმებით ჩვენ. ზოგს კიდევ აქვს ალბათ იმედი, რომ რამე აზრი ექნება ამ მოლაპარაკებას და იმედია ესაც იქნება, მაგრამ ეჭვს მიქმნის ის და ზოგადად რა თქმა უნდა, უნდობლობას იწვევს ის ფაქტი, რომ იურისტს არ უშვებენ ამ მოლაპარაკებაზე და კატეგორიული წინააღმდეგი არიან როგორც პროფკავშირის დასწრების და იურისტის დასწრების და ეს უკვე ეჭვს მიჩენს იმის, რომ ჩვენ რაღაც იურიდიულ საკითხებში არაკომპეტენტური ხალხი რაღაცებში მოგვატყუონ, ესე ვთქვათ, ან რაღაცები გამოგვაპარონ, ან რაღაცები დაგვაჯერონ, რაშიც ვერ ყვეოდეს შეიძლება ჩვენ როგორც იურისტი არ ყვეოდეს. ასევე მიქმნის იმის ეჭვს, რომ არის იქ გარკვეული დარღვევები, რომლებზეც ჩვენც კი არ გვისაუბრია ჯერ და ჩვენც არ ვიცით და ეშინიათ ამ ყველაფრის გაცხადების. ასევე არის იმის შიში ალბათ, რომ როდესაც ეს პროფკავშირი მოიკრებს ძალებს და დაუჯდებიან შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, მომავალშიც იდგება ამ აგენტების უფლების დაცვის სადარაჯოს და საერთოდ არ აწყობთ მაგათ ძლიერი აგენტები, ძლიერი, ანუ იმ შემთხვევაში თავისუფლების დაცვა რო შეუძლიათ. გიორგი, იცით რა არის, ანუ თქვენი ყოველდღიური საქმიანობის რამდენიმე დეტალი, რომელზეც მინდა რომ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ გონია რომ მნიშვნელოვანია, ხო? ანუ გადაცემის მსვლელობისას რამდენჯერმე ვახსენეთ სხვადასხვა ციფრი, 80 ლარი, 4 ლარი და 80 თეთრი და კიდევ ერთი ციფრი ეს არის 1 ლარი და 20 თეთრი. ამდენი ღირს სოციალურად დაუცველი ბავშვის მდგომარეობის გამოკვლევა, რაც შეიძლება ძალიან შრომატევადი და რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი საკითხია, ხო? რას აჩვენებს ეს ყველაფერი, როცა ბავშვის ცხოვრების გარკვევაში თქვენ იღებთ 1 ლარს და მოგახსენებთ, ანუ ეს უკვე აი ცალკე ირონიული თემაა, რომ ლარი დავუცად რა არის შეფასებული, ეხლავე აგიხსნით ყველაფერს დეტალურად. მოკლედ, ბავშვის მდგომარეობა ოჯახში უნდა გავიგოთ ჩვენ და თუ რამე პრობლემა არის, უნდა გადაეცეს ეს ყველაფერი სოციალურ მუშაკს და იმუშაოს ოჯახზე. ანუ აქ არის საუბარი, რამდენად კარგად იკვებება ბავშვი, რამე ჯანმრთელობის პრობლემა ხომ არ აქვს, განათლებას როგორ იღებს, რა პირობებში სძინავს, ხო არ აწვიმს, ხო არ ათოვს, თეთრეული აქვს 10 წლის ბავშვთან 3 წლის ბავშვს ხო არ ტოვებენ სახლში, ძალადობის ხერხი ხო არ არის. წარმოიდგინეთ, რამხელა პასუხისმგებლობაა, რომ ეს უნდა შევაფასოთ ჩვენ. იქ შეიძლება ბავშვი საერთოდ სახლში არ დაგვიხვდეს და რამე სჭირდეს ბავშვს და ვერ მივხვდეთ. ან შეიძლება სხვა ოთახში იყოს ან რაღაც ისე. ანუ გარდა ანკეტის შემსებისა თქვენ ასევე დაკვირვებას ახდენთ ბავშვს. ანუ რაღაცა მიზეზებით შეიძლება ბავშვი არ იყოს ოჯახში. ან ვერ ვნახოთ ეს ბავშვი იმ მომენტში. შეიძლება შემდეგ მოხდეს აი სოციალური მუშაკების кейსი თუ გახსოვთ, რაზეც დაიწყო ეს ყველაფერი, რომ ერთ-ერთი ბავშვი გარდაიცვალა და მე მოხდა ეს ყველაფერი. მე მივედი ოჯახში და არ იყო ეს ბავშვი სახლში, ნუ შეხედა ოჯახში ასე თუ ის ნორმალური პირობებია, შევავსე რომ აქ ყველაფერი რიგზეა და მე თმა რქას ბავშვს რამე მოვიდა. აი ლარი დაოცად მე აი სად მივდივარ, რას ვაკეთებ, რას მიშვებიან, რა მეშველება, აი არ ვიცი რა ხდება მე. თეა თქვენ თქვით რომ ზოგადად ანკეტაზე იყო საუბარი, რომელიც ჩვენც ფაქტობრივად გადავათვალიერეთ, ასე ვთქვათ, ოღონდ ნუ დილეტანტურად არის დავცხადია ახლა დიდათ მანდამაინც ვერ გავერკვია სიმართლე რომ გითხრათ საკმაოდ ისეთი ანკეტაა, მაგრამ თქვენ თქვით რომ ეს ანკეტები რომელიც ივსება ადამიანების მდგომარეობის შესაფასებლად დიდარს და ღარიბს ვერ არჩევს. რას გულისხმობთ კონკრეტულად? მივდივართ ოჯახში, რომელიც ახალი გადასულია, ძალიან მარტივად, აქვს შემოსავალი 2 მანქანა,
იდეალური ტექნიკა, ძალიან მარტივად დაწერა განაცხადი, მივდივართ. მაგრამ რადგან ახალი გადასულია, გადასახადებში დაჯდა 0. მოვიდა კომუნალური გადასახადი იგულისხმება, მოვიდა 0, მოვიდა ძალიან დაბალი ქულა, მაშინ როდესაც იმის გვერდზე შეიძლება ვიღაც გათბა ელექტროპლიტით და გადაიხადა მაღალი გადასახადი, ან წყალში ბინაში რაღაც ბევრი ხალხი ყავს ჩაწერილი და იხდის 7 სულზე 23 ლარს დაახლოებით და ძალიან დიდი თანხა გამოდის საბოლოო ჯამში, მოუვა კატასტროფული ქულა, ვერ მოხვდება ის ადამიანი. ანუ ვერ არჩევს, ფაქტია რომ ვერ არჩევს, იმიტომ რომ რჩება ვიღაც მშიერი და ძალიან გაჭირვებული დახმარების გარეშე და ვიღაც შეძლებული ოჯახი ხდება სოციალური დახმარების მიმღები. აგრესია მოდის პირდაპირ აგენტზე. შენ რაც დაწერე, იმის მიხედვით დაგვეწერა ქულა. ანუ გვადანაშაულებენ პირდაპირ მოდის ბრალდება აგენტზე, რომ ამ ყველაფერში დამნაშავე არის აგენტი. მაშინ როცა ამ ყველაფერში დამნაშავე არის დეკლარაციის ფორმა და ფორმულა, რომელიც სპეციალისტს ახდენენ სპეციალურად სოციალური აგენტების, რომ ესეც ერთ-ერთი ფორმაა, რომ თავად სოციალურმა აგენტებმა ხმავე რა მოიყონ და ესე იგი საზოგადოებაში ვრცელდება ინფორმაცია, ფიქრობ რომ შეგნებულად, რომ თავად სოციალური აგენტები უწერენ ვინმეს ქულას. სინამდვილეში სასახად უნდა ითქვას, რომ სოციალური აგენტები არავის ქულას არ უწერენ და ეს პროგრამა არის თვითონ არასწორი და სახელმწიფოს აწყობს, რომ თავისი წილი პასუხისმგებლობა დააკისროს სოციალურ აგენტებს და თვითონ თქვას, რომ იცი რა, თუ რაღაცა პრობლემაა, ესე იგი თვითონ სოციალური აგენტი არ ვარგა, იმიტომ რომ მან ვერ შეამოწმა კარგად ოჯახი. რაც არის ტყუილი და სოციალური აგენტები სწორედ მაგასაც აპროტესტებდნენ, რომ საზოგადოებაში სახელმწიფოს მხრიდან და სამინისტროს მხრიდან გავრცელდეს სწორი ინფორმაცია, საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია, რომ თუ რაიმე პრობლემა არსებობს სოციალური დაცვის პროგრამაში, ეს არა სოციალური აგენტების, არამედ თავად სახელმწიფოს პოლიტიკის ბრალი. თეასთან მექნება კითხვა და გიორგისთან, იმიტომ რომ რეალურად დეკლარაციის შევსების მერე თქვენ სოციალური აგენტები წერთ ხოლმე, ხო? თქვენი საერთო შეფასება რა არის ამა თუ იმ ოჯახთან დაკავშირებით, არის ღატაკი, არის ღარიბი, მდიდარი ასე შემდეგ. ამას არ აქვს ჩვეულებრივ გავლენა საერთო გადაწყვეტილებაზე. სააგენტო საერთოდ უგულებელყოფს ჩვენს მოსაზრებას იმ ოჯახთან მიმართებაში, საერთოდ რას ვფიქრობ, რა ვნახეთ. ჩვენი თვალით ნანახი არ აინტერესებს. მთავარი არის ის ცვლადები, ის მყარი ცვლადები, რაც ჩადეს, მოიფიქრეს და ვითომ გააუმჯობეს ეს წინა დეკლარაცია, რითაც ეხლა ფასდება ოჯახი. ანუ მე არ მეკითხებიან, არ აინტერესებთ ჩემი ნანახი, რა ვნახე. ნახე იქ A-კლასის ტექნიკა, რომელიც ძალიან ნაკლებ ენერგიას მოიხმარს და ნახე ძალიან ძველი მაცივარი, რომელიც ძალიან ბევრ ელექტროენერგიას მოიხმარს. ანუ ამას ვერსად ვერ გამოვაჩენ და რომელსაც სიტყვაზე ოჯახს, რომელსაც ყავს 10 ან 20 ცხვარი ან უფრო მეტი და რომელსაც ყავს 10 ქათამი, ის 10 ქათმის ჩაწერის შესაძლებლობა მაქვს და ცხვრის ჩაწერის შესაძლებლობა არ მაქვს. ანუ ქულაზე მოქმედებს ქათამი და არა ცხვარი. ანუ საერთოდ მე რა ვნახე, არ აინტერესებს არც პროგრამას, არც ფორმულას. საერთოდ ოდის ვიხდი კიდევ დავამატებ, რომ სოციალური აგენტები სწორედ ამიტომ თავად არიან უშუალო შემხებლობაში ამ პროგრამასთან და ყველაზე კარგად ხედავენ პროგრამის ხარვეზებს. ერთ-ერთ მოთხოვნად აყენებდნენ იმას, რომ აი ამ პროგრამის შემუშავების პროცესში მათი აზრი იყოს გათვალისწინებული. ჯერ ესეთი ცოცხალი კონტაქტი ადამიანთან და ცოცხალი შეფასება ადამიანის მიერ, ადამიანის მდგომარეობის. მე მგონი ეს არის შეუფასებელი ნებისმიერ დეკლარაციაზე უფრო მნიშვნელოვანი უნდა იყოს. უნდა იწერებოდეს კაბინეტებში, მდიდრულ კაბინეტებში, ეს პროგრამა სწორედ ასეთ ხალხთან ერთად უნდა იწერებოდეს. იქიდან გამომდინარე, რომ მათ აქვთ უშუალოდ შეხება და მათ ყველაზე კარგად იციან, რა ჭირდება სოციალურ დაუცველს. საშო, მე ერთი იდეა მინდა ახლა შემოგთავაზო, თვითონ ძალიან დამაინტერესა ამ შეფასების პროცესმა და გთავაზობ გავაგრძელოთ ეს თემა და ერთ-ერთ რეალურ სივრცეში, რომელიმე შაბათს აი ეს პროცესი გადავიღოთ, მივყვეს. და ეს ძალიან საინტერესოა თავისად, როგორ ენიჭებათ ადამიანებს ქულები რის მიხედვით და რის მიხედვით ფასდება მათი მდგომარეობა, ვთქვათ, ღატაკი, მდიდარი და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა და აქ გვთავაზობ, ვიმუშაოთ ამ თემაზე. გნებავთ მიმართოთ ჯანმრთელობის დაცვის, სოციალურ საკითხთა, შრომის, დევნილთა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი სახელია, თუმცა სოციალური საკითხები პირდაპირ თქვენ გეხებათ, თუ გნებავთ მიმართეთ პირდაპირ ეთერში, ახლა თქვენ გაქვთ საშუალება, რას ეტყოდით მათ?
იმიტომ რომ საგაფიცო რეჟიმში აგრძელებთ ახლა ცხოვრებას, ხო? აგვისტომდე, ვიდრე საბოლოოდ მიიღებს უწყება რაღაცა კონკრეტულ გადაწყვეტილებას. თუ შეიძლება. მოკლედ ეს რომ ეხლა დავჯექით სალაპარაკო და არ ნიშნავს იმას, რომ კმაყოფილები ვართ ამ ყველაფრით, რაც ხდება და დაგვაკმაყოფილა მათმა შემოთავაზებამ პირიქით უფრო მეტად ესე ვთქვათ მოქმედებს ჩვენზე ეს რომ საერთოდ არ გაითვალისწინებს ჩვენი უფლებები და პროფკავშირებს არ ცნობენ და ვერ ხვდები საერთოდ ანუ ვინ უნდა ეცოს ჩვენი უფლება ვერ ხვდები ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში ჩვენი ამ პირობების გაუმჯობესებასთან ერთად უკვე მაინც რჩება ეს რომ პროფკავშირები ჩაერთოს ამ ყველაფერში რომ მომავალშიც გქონდეს უფლება კი არა შესაძლებლობა რომ დავიცვათ ჩვენი უფლებები და მოვუწოდებ სოციალური მომსახურების სააგენტოს რომ კანონი დაიცვას და ისე დაგვიჯდეს ჩვენ მოლაპარაკებაზე და დაუჯდებით ჩვენ იურისტის გარეშე აგერ შევთანხმდით და რამდენიმე დღეში არის პირველი შეხვედრა შეეტყობა იმ პირველ შეხვედრაზე რა იქნება ჯერ არ ვიცით იმათი მხრიდან საერთოდ ვინ იქნება ამ საინიციატივო ჯგუფში თუ სამუშაო ჯგუფში რომელიც იმსჯელებს ამ ქულების მომატებაზე და ქულების კი არა და ხელფასის მომატებაზე და ხარვეზებზე და ზოგადად ჩვენს მოთხოვნებზე რაც დარჩა და საკმაყოფილებით ჯერჯერობით ჩვენი მოთხოვნების ნაწილის მიზერული ნაწილი არის შესრულებული რაღაც ნაწილი შეასრულეს და ისაც მთლიანად არა ანუ ძალიან ცოტა ნაწილი ჩვენ ამ მოვლენებს მიუყვებით ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის ამ თემებს ჩვენ აუცილებლად და ხშირად გავაშუქებთ ჩვენთან ასე რომ ალბათ ხშირად იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმრები დათო სხვა ამ და სხვა თემებზე შევხვდებით სტუდიაში სოსო უგრესი მადლობა ამ თემის მომზადებისთვის ჩვენ სოციალური პოლიტიკის შესახებ საუბარს გავაგზავნებთ ზუსტად ერთწუთიანი ჭრის შემდეგ ბატონ დათო გზირიშვილთან ერთად დაგველოდეთ ოთხივლის მეოთხე ფინალში ერთმანეთს იურისტები და მედიკოსები უპირისპირდებიან. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი კალიფსო. შენი სახელით დამიძახილ. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი მედიკო. მინიატურა შაბათს საღამოს 8 საათზე. არის ვერსია რომელი გუნდი შეძლებს ნერვების მოთოკვას და ნახევარფინალის საგზურის მოპოვებას. ვამპირი, კორვინი. საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტი. წიგნების თარო. საქართველოს პირველ არხზე. წიგნების თაროს გენერალური პარტნიორია გამომცემლობა პალიტრაელი. გადაცემის გენერალური სპონსორია მინერალური წყალი კობი. კობი, ახალი თაობის წყალი. ბრუნდებით ეთერში თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს სოციალურ პოლიტიკაზე ვსაუბრობთ ზოგადადაც და ალბათ კონკრეტულ საკითხებსაც უსათუოდ შევეხებით. ბატონი დათო გზირიშვილია ჩვენი სტუმარი ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით მობრძანებისთვის და პირველი შეკითხვა თქვენ ალბათ უსმენდით ჩვენ სტუმრებს მეტნაკლებად როგორც შეძელით. ყოველ შემთხვევაში პრობლემა არის ძალიან დიდი. ჩვენ ერთი წლის წინ სოციალური მუშაკების გაფიცვაზე ვისაუბრეთ, დღეს სოცაგენტების გაფიცვაზე და მოთხოვნებზე ვისაუბრეთ. რას აჩვენებს ეს დამოკიდებულება იმ ადამიანების მიმართ, ვინც უნდა შეაფასოს ზოგადად სოციალურად დაუცველი ადამიანის მდგომარეობა ქვეყანაში. მაგალითად ის, რომ 4 ლარი და 80 თეთრი ღირს ერთი ოჯახის შეფასება, ლარი და 20 თეთრი ბავშვის მდგომარეობის. მოგესალმებით, თქვენ მაყურებელს მივესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ რაც ბრძანეთ, ალბათ არის ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ საზოგადოებამ
10 წელზე მეტი გავიდა, ალბათ 15 წელიწადი ვერ გაიაზრა რა საჭიროა საერთოდ სოციალური გაჭირვების ან ეკონომიკური მდგომარეობის შეფასება, ამიტომაც რა საჭიროა სოციალური აგენტი. ანუ არაპირდაპირ ბუნებრივია მეტყულებს იმაზე, რომ ამ მექანიზმის მნიშვნელობა და ამ მექანიზმში მონაწილე საკონცო ფიგურების, ადამიანების როლი არ არის დაფასებული, ანუ სამწუხაროდ ეს რიცხვები რა თქმა უნდა ასახავთ პირდაპირ ამას მეტყულებს, ამას არ ჭირდება იყო ბრძენი, ეს პირდაპირ ჩანს ზედაპირს. ალბათ უფრო სერიოზული კითხვა რატო ეს არავის არ აინტერესებს ამდენი ხანია და არის ესეც შეკითხვა რა თქმა უნდა. ხო, ანუ რატო დავიდა აქამდე და ალბათ ჩვენ ამისთვის მოგვიწევს გადავახვიოთ რაღაცები უკან, თუნდაც იმ ქრონოლოგიასთან, როდის გაჩნდა და რატო გაჩნდა საერთოდ ეს მექანიზმები. ეს ფორმაციის ცვლილებასთან არის კავშირში, როგორ ფიქრობთ? იცით, ცვლილებასთან თუ გულისხმობთ საბჭოთა წყობიდან გადასვლას რაღაც ჯერ ქაოტურ საბაზრო ეკონომიკაზე და შემდგომ 90-იანებიდან უკვე რაღაც სახელმწიფო ფორმირების ეტაპებს ეს ამას მოყვება და სხვადასხვა იმ პერიოდში, ეს არის 90-იან წლების ბოლო, თუ გაგახსენებთ 2000-იანი დასაწყისში ქვეყანა დაიწყო მუშაობა სიღარიბის დაძლევას. კი. პროგრამის შექმნაზე. ეს პროგრამა დამტკიცდა ვარდების რევოლუციამდე. ამ პროგრამაში აისახა მიდგომები ძალიან დიდი ჭიდაობით სხვადასხვა ჯგუფების რომელიც ითვალისწინებდა სწორედ მიზნობრივ სოციალური დახმარებების სისტემის შემოღებას. ანუ რეალურად იდეა ეს და მისი დანერგვა გადაწყვეტილი იყო მანამდე. გასაგები. და ეს ბუნებრივია უკავშირდებოდა იმას, რომ შეზღუდული რესურსების ქვეყანაში რაც არ უნდა დეკლარირებული ჰქონდეს სოციალური კეთილდღეობა, ეს რესურსები ყველას არ ეყოფა. და გიწევს ეს რესურსები მიმართო იმათ, ანუ შენ დაუდგე და შეეწიო იმათ, ვისაც ყველაზე მეტად ეჭირდება. ხო, მაგრამ აი, რამდენად სწორი ფორმა ეს სოციალური შემწეობის გაცემა. იცით რა მაინტერესებს? არის საუბარი აქ უკვე აი როგორ გიხართ, სულ არის საუბარი, რომ ეს არის სოციალური შემწეობა. ამითი სახელმწიფო ვალდებულია, თქვათ, უზრუნველყოს ადამიანის დასაქმება, მისი მდგომა, არა, არანაირად. აბსოლუტურად. პირობების შექმნა? არავით არ ვალდებულება, თუ ლაპარაკობთ კონსტიტუციურად არ არის. დაუკვირდეთ რა მოხდა 2006-7 წელიწადში. სივრციდან, საჯარო სივრციდან გაქრა ჯერ სოციალური გადასახადი ცნება, რომელიც ფორმალურად მაინც ამბობდა, რომ მე თუ შენატანი მაქვს, ანუ სოციალური სადაზღვო შენატანის ცნება, ანუ მე თუ შევიტანე, მე რაღაც მე პირადად შემტანს მეკუთვნის და უნდა მოვითხოვო. ეს გაქრა სოციალური გადასახადად გადაიქცა, რომელსაც განაზოგადად თქვა, რომ შენ შეგაგდა რაღაც სოციალური სიკეთეები მოყვება ამას, მაგრამ უკვე პერსონიფიცირებული არ არის პასუხისმგებლობა და ესეც გაქრა, გაერთიანდა ყველაფერი 20%-იან საშემო გადასახადში. აი, არავის არ გაუჟღურტულებია ამაზე და ხმა არ მომღია. ანუ აი თვალწინ ეს ჩაიქროლა სერიოზულმა ტრანსფორმაციამ, როდესაც ჩვენ დეკლარირებული რაღაც ვალდებულებები სახელმწიფოსი, მისი მექანიზმები ეს ყველაფერი მოიხსნა და პრაქტიკულად აი ჰუმანიტარული, ანუ ადამიანური ფაქტორი რომ არ იყოს, კონსტიტუციურად კანონმდებლობით არაფერი ვალდებულება სახელმწიფოს არ აქვს შეგეწიოს. საერთოდ არ აქვს. არ აქვს, ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ ის რომ ახლა თქვენ მკითხავთ, ალბათ აბა ეს პენსია რა არის? ეს პენსია არის თავის დროზე აბსოლუტურად არაფერი საერთო არ აქვს ასაკობრივ პენსიასთან. ეს იყო პურის კომპენსაცია ფასების გაზის დროს შევარდნის დროს შემოღებული. პროცენტი 7 ლარი იყო თავიდან, ეს უხსოვარ დროს. და მე ამას გაფრინდა და ამან მიიღო ვთქვათ პოლიტიკურ მარკეტინგული პიარული იმით ეს გაფრინდა და გახდა ძირითადად არჩევნების დროს სავაჭრო თემა, თორე ეს ღირსება რო კონდეს ადამიანს ეს თანხა რასაც პრესიაში ამას ხელგაშველելու არ იყოს ადამიანი გაჭირვებისაგან ეს იქნებოდა შეურაცხყოფა ხო ანუ ეს არ არის ეს არც გამომუშავებული ეს არაფერი არ არის ესეც შემწეობა რომელიც აღჭობს ახლა ანუ ეს დავარქვათ პენსია ჩემი განმოსახედიდან დღეს რომ პენსია და ამაზე 10 ლარი მოუმატეთ 20 ეს არის ასაკთან დაკავშირებული შემწეობა რომელსაც იხდის პოლიტიკური ელიტა თქვენი და ჩემი გადახდილი ფულით ბიუჯეტიდან იმიტომ რომ ხმები მიიღოს და მსოფლიოს ბავშვები ხმებს არ აძლევენ არჩევნებში და ამიტომაც ხო, ამიტომაც შესაბამისად მათი ასე ვთქვათ, იკარგებიან ამ სურათში, როგორც წესი, იმიტომ რომ და აი ამ ფონზე 2000 ანუ უსასრულოდ ამ პენსიას და არც აზრი არ აქვს გაზას, იმიტომ რომ დიდად არაფერს არ უწყობს სიგარების შემცირებას, შეიძლება აზრი რომ შემოვიდეს მისამართული. მისამართული რატომ?
იმიტომ რომ ადამიანი, ანუ პირველი ცნობა, სიგარებიდან ვერან არის შემწეობა, როდის ვერ მოიყვანს. ხო, შემწეობის აზრია, რომ შენ თუ ხელის განძლება ფიზიკურად არ შეგიძლია, იმიტომ რომ ხარ ასაკოვანი, ან რაღაცა გიშლის ხელს. პრობლემები გაქვს ისეთი, რომ ვერ შენ არ შეგიძლია შენი შრომით არჩინო თავი, მე შენ არ ჩავარდე უკიდურეს სიგარებაში და გაჭირვებაში და შენ მაშველი ბადის პრინციპი არსებობს ესეთი ცნება, safety net-ი ქვია, აი მაშველი ბადის ფუნქცია აქვს შემწეობას, რომ ესეთი ოჯახები ვიპოვო და მე შევეწიო. და შენ თუ გაქვს ხელის განძრების და შენ შეგიძლია არჩინო, მე ყველანაირად უნდა წაგახალისო. ანუ ეხლა თეორიაში არის ეგეთი პარადიგმა, მე რო გავახუთმაგო შემწეობა. ძალიან ბევრ ადამიანს და დღესაც არის უკვე ამის საუბრები, რომ мотиваცია არ აქვს, რომ ხელი გაანძრიოს და იმუშაოს. პრინციპში ზის შეიძლება უკაშა ჟარგონად ლევად რაღაცა იშოვოს, პატარა წაიმუშაოს, მაგრამ ეს გარანტირებული შემწეობა მოსდის. ხო, ანუ შემწეობის ფუნქცია არცად არ არის სიგარებიდან ამოყვანა. ეს არის ადამიანებს, რომელსაც არ შეუულიათ გაყიდონ შრომა და ღირსეულად იცხოვრონ, მათ არ ჩავარდენ უკიდურეს გაჭირვებაში, რომელიც ადამიანის ღირსებას შეალახავს და ფიზიკურ გადარჩენაზეა საუბარი ბოლო-ბოლო. ეს არის ძირითადი ფუნქცია. ამიტომ ეს დაავიწყეს უყოლას, იმიტომ რომ ეს არის ამის ფუნქცია და აქ მივდივართ სოციალური დაცვის პოლიტიკის ამოსავალ პუნქტთან, რომ სოციალური დაცვა და საერთოდ საუბარი ჩვენთან ახლა არის, აი მე და თქვენ რო საუბრობთ, ეს არის აბსურდი. იცით რატომ არის აბსურდი? რომ სოციალურ დაცვაზე მაშინ აქვს საუბარს აზრი, როდესაც თქვენი და ჩემი შრომა რო გავყიდი ამ ბაზარზე, მე ამ შრომით შემიძლია ღირსეულად ვიცხოვრო. სოციალური დაცვა მაშინ შემოდის სადავოდ, რომ მე თუ არ შემიძლია რაღაც მიზეზების გამო ავათავარ დროებით ან ასაკში შევედი და ვეღარ მუშაობ. მარჩინალი დავკარგე, ხო? ანუ რაღაცას წავაწე ცხოვრებაში, მე ჩემი ცხოვრების დონე, ანუ მე ხო ადამიანი ვარ, ეს დონე რო არ დაეცეს, აი ეს მაშველი ბადია სოციალური დაცვა, რომ მე მომცეს საშუალება ღირსეულად გავაგრძელო ცხოვრება. და კითხვა ჩდება, თუ ჩემი შრომით მე დღეს ღირსეულ ცხოვრებას ვერ უზრუნველყოფ, რას ვსაუბრობ ეხლა მე და თქვენ. ხვდებით? ანუ ჩვენ რაღაცნაირად ეს სამწუხაროდ საზოგადოებაში ეს თემა შემოვიდა, ბოდიში ძალიან გამიგზავნა სიტყვა, მაგრამ შემოვიდა მეორე მხრიდან, ანუ ჩვენ დაგვაჯერეს, რომ მოწყალე ხელისუფალი მოგცემს მოწყალებას და ეს უნდა გვიხაროდეს და ეს კი უნდა გვიხაროდეს, ჩვენ მას უნდა გვიხაროდეს, რომ ჩვენ შრომით შეგვიძლია ვიცხოვროთ ღირსეულად, ამაზე უნდა ვიფიქროთ, ამაზე უნდა მოვთხოვოთ პასუხი, რომ კი არ დამასაკმოთ, ასაქმება არ არის სოციალური პოლიტიკის პირობები შევქნა იმისთვის, რომ ადამიანების დასაქმება ხო, და აქ მას მე კიდე სხვა ცნობებმა ამას ებმა ის, რომ ჩვენ გონია, რომ გაუნათლებელი თუ ვარ, მე კარგად შემიძლია გავყიდო თავი, ანუ ჩვენ განათლების მიმართ ხო დამოკიდებული გვაქვს დიპლომი და გავათხოვო. თუ ანუ ეს მთელი ჯაჭვია ღირებულებების გადაფასები ჩვენ საზოგადოებაში, რომელზედაც თქვენ ახლა ჩემზე კარგად იცით, სერიოზული საუბარი საჯარო სივრცეში პრაქტიკულად არ არის. და მთელი აქცენტი არის იმაზე, ახლა 20 ლარით გაიზრდება თუ 10 ლარით. ეს აბსოლუტურად არ აკნინებს იმ თემას, რომ ადამიანი, რომელიც ამწუთას პრაგმატულად ადამიანები, პროფესიონალები, რომლებიც გადაწყვეტილება დავანებოთ ჰუმანურ მხარეს, პრაგმატულად მათ გადაწყვეტილებაზე დამოკიდებული საწავა ამდენი მილიონი სახელმწიფო ფული, ხო? ამ ადამიანთან არ შეიძლება ეს დამოკიდებულება. ეს სხვა განზომილება მე ამას აბსოლუტურად, მაგრამ აი თლიან სურათში ალბათ ჩვენი წუხილი უნდა იყოს იმაზე. ბაზარი არის, სადაც მე შემიძლია გავყიდო თავი. არის ბაზარი, რომელიც მე მეუბნება, რომ იცი შენი განათლება, შენი არაბის პროფესორობა არ ჭირდება, შენ ახლა უნდა წახვიდე, შეიძინო ესა და ეს უნარჩვევები და იცით რამხელა არის მოთხოვნა და ვერ წარმოვიდგენ რამხელა მოთხოვნა. სხვადასხვა ყველა კერძო დამსაქმებლისგან მესმის ერთი და იგივე. აი პარადოქსია, ყველა ეძებს სამსახურს და ყველა ჩემი მეგობარი, ჩემი ჩათვლით ტრაქტორზე მუშაობ ადამიანი მჭირდება და კვალიფიციური მევენახე მჭირდება. მე აი მე პირადად და ვერ პოულობ. გესმით? და იმ სოფელში რო ვეკითხები ამას, ეს ბიჭი რო დაამთავრა, ეხლა სადუშობ, ქუთაისში სასწავლებლად დავსვა მაგერ ტრაქტორზე და იქნება ყველაზე პოპულარული და ყველაზე კარგი და კარგი ანაზღაურების. კარგი ანაზღაურები. რას ამბობ ეხლა რა, მე ჩემი მიშვილი რა ტრაქტორი, გესმით როგორი ის არის. აი აქედან განათლება, შრომა, შრომით ღირსეული ცხოვრება და აი მე რეიწყება სოციალურ დაცვაზე საუბარი. მაგრამ სულ მესმის და თუ არის ამაზე საუბარი, რომ ამ გზით წასვლა ნიშნავს, რომ ეს არის გრძელვადიანი განხორციელება იმ მიზნების, თქვათ, რაც შეიძლება სახელმწიფოს კონდეს და რაც ჩვენს გავგვეხარდება ძალიან. იმიტომ რომ განათლება არ არის, თქვათ, მოკლებადაში გადაჭრის თემა. აი როგორ გავაკეთოთ? სმოი არის ხე უკომარო ჩარგად ეხლა იმაში უფრო მალე და კარგად გამოიღებს ნაყოფს თუ რა იქნება. ანუ ჩვენ ხო, არა, ეს არის ევოლუცია, ეს არის მიზეზ შედეგობრივად, ანუ ჩვენ საუბრობთ განათლებას და ვავიწყებ ეს განათლება რა გვინდა? კაი ტიპობისთვის გვინდა განათლება თუ იმისთვის გვინდა რომ კონკურენტუნარიანი იყოს საქართველოში. საქართველოს საოცრება საქართველოს ხო
ხო მილიარდ რაღაც 200-300 მილიონზეა წელიწადში ამერიკული დოლარების შემოდინება. ამ შემოდინებაში ძირითადი ექსპორტი არის დაბალკვალიფიციური შრომის. ეს არის მომვლელები, ანუ ეს არ არის კვალიფიციური და აი აქ არის როგორც ისეთ და არის ამ დროს აქედან ხა მე ვიცი, იმიტომ რომ ხვდები მადლობა ღმერთს, მოწინავე საერთაშორისო ორგანიზაციებში, ბიზნესებში ძალიან მაღალ ანაზღაურებად ქართველებს, რომლებიც იქ მუშაობენ. ანუ ან ვიღაცებს გამომართლად შეძლეს მიიღეს განათლება და არიან ურწყინვალესი და აი მართლა დამსახურებლად უზარმაზარი შემოსავლები და მე უზარმაზარი მასა, რომელსაც არ კონკურენტუნარიანები ვართ, იმიტომ რომ განათლებით ვერ ვფლობ და ფიზიკური შრომით აი ეს არის როგორი ოფრი დაწვალებით შემოსული მილიარდები. კი უამრავი ყავს ესეთი აი კითხვა არის, ანუ განათლება პირველი. ბაზარი, სადაც მე ამ განათლება მიღებული გავყიდე და აქ ბაზარი ელიავას ბაზარის დონეზე ვარ დარჩენილი, ანუ ელიავას ბაზარზე რო დგანან ადამიანები, ეს არის ჩვენთან შრომის ბაზარი და არის საოცრად საოცარი მე ბერაძეს ვერ მივახცე რომ მოიცი რატოს ახლა შრომაზე და შრომის ბაზარში ეკონომიკა უნდა განვითარდეს და ეკონომიკა ხო არ ამოდის ხელზე შრომა აუცილებელი, ანუ საშუალებების საწარმოო, რესურსები ფულადი და შრომა. რატო, აი ჩვენ დღეს ფაქტიურად გავხსენით თქვენთან ერთად ეს დისკუსია ჩავთვალოთ ესე და ძალიან ხშირად მინდა რომ დაუბრუნდეთ და კონკრეტულად და მიმართულებების მიხედვით გავიაროთ ყველაფერი. აი თქვენ რას შეცვლიდით პირველ რიგში ამ დამოკიდებულებაში, აი ამ სოციალურ პოლიტიკაში, რომელიც დღეს გვაქვს. აი პირველი ნაბიჯები რა შეიძლება რომ გადავდგათ? პირველი ხო, იცით აი აქ არის კიდე ძირითადი დაბრკოლება ამ ნაბიჯის გადადგმის არ არის ტექნიკური ამოხსნელი ამოცანა. ამოცანები ცნობილი იყო წერია და ამ ამოცანები წინ მენიუში იყო 2004 წლიდან ვარდების რევოლუციის მერს. და იმ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც თქვა ამხელა ნდობა, შეეძლო თავისუფლად ეს ყველაფერი გაეკეთებინა. აღმოჩნდა, რომ ძირითადი დაბრკოლება არის პოლიტიკური ჩვენი ნება. ნებას არ ვთქვი, უნების არარსებობა, უბრალოდ ანუ მე ვეძახი ამას ისეთ, სუსტინების ყოფა. რბილად რო ვთქვა. ანუ მე მიჩვენია მართო ხელში შემყური ადამიანები. ჩემი ამორჩეველი თუ მე შემიძლია манипуლირება, იმიტომ რომ ხელში მიყურა ჩემს ყველაზე კარგი ამორჩეველი. მე რა თქმა ღირსეული, რომელიც შრომას კიდეს და შემოსავალი აქვს საშუალო კლასი მინდა არ მინდა. და მე მიჩვენია ეს, რომელსაც მოიცა გაგიმათ 15 ლარით გაგიზდი პენსიას და დაშტუში. აი გასმით რა არის. და არც ერთ პოლიტიკურ ძალას თუ კონსენსუსი არ შედგა, ხო და მეორე პოლიტიკურ ოპონენტებს შორის აი ეს ამოხსნა რომ ეხა ხუთი გავხსნა და დაგიდოთ მაგიდასე და ხვალ რომ განხორციელდეს პოლიტიკური ელიტა უნდა დაჯდეს, ანუ ესტაბლიშმენტი, ოპოზიცია, ვინც არის ხეს უმნიშვნელოვანესი და თქვას რომ ეს არის ეხლა ჩვენ პრაქტიკულად დიდი ლოგიკა გამომული აი ეს პენსიები. ეს ლოგიკა გვეკაჩება ქვეყანას ფსკერზე. დიდი ხანია და ზღვის დონე ამოდის, ამო ჩვენ ჩავდივართ ქვემოთ. თუ ეს არ გავაჩერეთ და არ შევცვალეთ ელემენტარულად, რა ჩვენ ყველანი დავიძრები. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ეს არის მარყუჟი, რომელიც გუდავს მას და ქვეყანას. უნდა შეთანხმება. ამ გადაწყვეტას რაც გითხეთ, აი ამის მერე შეიძლება ამ გადაწყვეტას თუ გნაბა დაველოდოთ აბა სულ ეს მოხდება. შემიძლია გითხრათ ეს გადაწყვეტა, მაგრამ ეხლა ეს დარჩება ის საფაერში. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ადამიანებს უთხრათ, რომ არაბლის ვალდებულება ამ საზოგადოებაში ყოველ შემთხვევაში არა ვართ, ანუ მე მკვიდრე საბჭოთა ქვეყნის. ამაში თუ ვარ და სხვაში არა ვარ, არ ვიცი, მაგრამ არა ვარ. მე მკვიდრე. ნიშნავს, რომ ყველა ადამიანის გათვლილდღეობა არის შენი საქმე. ჩემი საზოგადოების ერთადერთი პასუხისმგებლობა არის მე მოგცე მაქსიმალურად თანაბარი შესაძლებლობები. მიიღო განათლება, სადაც არ უნდა შენმა ბავშვმა გაიზარდოს ღირსეული მოქალაქე და შეძლოს უნარები. დამკვიდრდეს, რომ შრომა ეს არის ღირსების ამბავი და არა სამარცხვინო. დღეს ემალე ეს სიცხებათ ადამიანებს, რომ იშრომონ თაობას ახლა. აი აქედან ეს შეგნება ამის კულტივირება და არა ეხა იმად ვინ რა უთხრა და ქუჩაში ჩაკუზული დგომა ჯობია თუ აი ეს აბსოლუტური სამარცხვინო სისულელია და ახლა ხო ჩვენი კულტურა ვარ, სადაც აკადემია გვაქვს ქურდული გაგების თაობები იზრდებიან და აი ხო იმის მოკლედ რომ შრომა იყოს. მოპარვა კი არა, შრომა იყოს. აი ეს გზელოდიანი ეს მესმის ეს არა ეხა ესე დაიძახო, მაგრამ თუმცა დასაწყებია. დასაწყებია. რას ველოდებით, ხო? ამასთან ერთად სახელმწიფო უნდა შექმნას თანაბარი შესაძლებლობები ყველასთვის. ის ნაბიჯები, რაც გადადგეს თქვა წინა ხელისუფლებაში, იყო გახსოვთ, რომ გაუადვილეს მიღება გაშვება. ეს არის პირობა იმისთვის, რომ
გამსაქმებლებს არ შენიშნეს ადამიანის აყვანა სამსახურში, იმიტომ რომ მე იმის გაშვება არის და უბედურება. თუმცა ბატონ დათო, აი ჩვენთან ახლა ზუსტად რამდენიმე წუთის წინ ისხდნენ აქ ადამიანები, რომლებიც შრომობენ, ნამდვილად შრომობენ ძალიან ბევრს, ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ სახელმწიფოსთვის, ფაქტიურად ისინი სტატისტიკას დებენ, რა რეალობაა ჩვენთან ქვეყანაში და მათი ანაზღაურება არის ფაქტიურად კი არა რომ დაახლოებული მათ შრომასთან, უბრალოდ აბსოლუტურად ეხლა რა ხდება? ჩვენთან ეს ჩემი გაგებით ეს არის ანომალია ამ წუთას, იმიტომ რომ ეს არის ჯერ სახელმწიფო საჯარო სივრცე. საჯარო სივრცეში არის არაპროპორციულად მაღალი ხელფასები ბევრ ადგილზე. განსაკუთრებით აი სიპები აი ხო ჩაიხედავთ თავი დავანებოთ სხვა იმას, ანუ ძალიან მაღალი. რეალურად ეხლა თუნდაც რომ შეხედოთ აი რა უცნაურად გავაკეთეთ, რეალურად იყო პერიოდი, როდესაც კერძო სექტორიდან საჯაროში მიდიოდა ხალხის სამართლებრივ, იქ პერიოდულად გარანტირებული იყო ნაკლები კვალიფიკაციით, კარგი ხელფასები ხვდებით. ანუ ჩვენთან პრაქტიკულად ხარისხიანი კადრი ხარ თუ არა ხარ, იმის პროპორციული ანაზღაურების გარანტია არ აქვს. აი პრაგმატულად ეხლა ადამიანს უნდა რომ ხო მე მინდა ეხლა ჩემი ნაცნობი თუ მყავს ვიშოვი კარგ სამსახურს, ჩემი ცოდნა ვის რაში ადაპტებს. აი ეს ხო მასიური აზრია. თან ეს რაღაც წინასაარჩევნოთ და ყოველთვის ყველა მთავრობისთვის ადმინისტრაციული რესურსისთვის. ხო ამას ეს მართლობას აღარ გავყვები ხმა და ამის ფონზე როცა მე ვქნილი სახელმწიფო ყველა პირობას ადამიანებმა ოღონდ ისწავლე და ოღონდ განათლება მიიღე და თქვენ სამუშაო გექნებათ, იმიტომ რომ ჭირდება დამსაქმებელს ბიზნეს ჭირდება ჩვენი ადამიანები. ერთგულება კი არ არის მთავარი, ჩვენი ადამიანებია მთავარი, თორე ერთგულება ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი. ამის პარალელურად უნდა ვთქვათ, რომ პასუხისმგებლობა თუ შენ კეთილდღეობაზე შენია, მე გაგიმართავ ხელს, იმიტომ რომ ეგოისტები არა ვართ ისე რომ ეხა შენ აქ გაჭირვებული იყო და მე გადამდიოდეს თავს არ შეგერგება რა ადამიანებს. ხელის გაგიმართავ მაშინ, როდესაც შენ კი არ მოგთახორობ და მე მეუნები რომ უზრუნველყოფა სიტყვა უზრუნველყოფაზე მაქვს, აი მართლა ანტენები და უზრუნველი ყოფა. ვის ხარ უზრუნველი ყოფა? ეს სოციალური უზრუნველყოფა ეს რა უბედურება, ანუ კოდია თავში რა. არ არსებობს ეგ ზღაპარი უზრუნველი ყოფა რა. შენ თუ მე გაგიმართავ ხელს თუ შენ მართლა ამ წუთას რაღაცა ნუ არ გამოგივიდა. ხო თუნდაც აგარგე სამსახური და გაგიმართავ ხელს რომ შენ ამ პერიოდში ეძებო, გაიზარდო, ისწავლო და ეცადო შებრუნდე. უკან და ამასობაში შიმშილით შენი შვილი და ოჯახი რა არა მე გაგიმართავ ხელს საზოგადოება, იმიტომ რომ შენ უფრო პროდუქტიული ხდები. ხო, გასმით ეს სხვანაირი ტიპის სოლიდარობაა. დღეს პრაქტიკულად არავის უკან შებრუნებაც არ უნდა, ხელის განზრება არ უნდა და კიდე ბოდიში და კაჩობს რომ უზრუნველყავი რა. რატო? და სხვათა შორის ეს უთანასწორობა კიდე იწვევს სწორედ აი ნიჰილიზმს და შეიძლება აი ამ აბსოლუტურად დამოკიდებულება შრომის მიმართ ღირს კი. კითხვა ხო რატო ვისწავლო კითხვა ხო რაში მადგებას ანუ ჩვენ პრაქტიკულად გავხდეთ სწავლა რაღაც ცხოვრებაში გართობის რაღაც ეტაპი რა და რეალურად სწავლის არ აქვს დამოკიდებულება ის რომ მე ახლა როგორ არის ცეთ მე მესმის მაგრამ საბოლოო ჯამში ხო არავინ არ დაეჯეროს რა მე რო ფული ჩავდე მე ეს ფული ჩემი ინვესტიცია მინდა იყოს დაცული და არ მინდა სადღაც დაიკარგოს, იმიტომ რომ შტერებს ჩაუგდე ხელში, იმიტომ რომ მე რა ბიზნესში მომთხოვა რა. არც ბიზნესმენს ეს არ უნდა. იმას უნდა პროფესიონალები იქ. ანუ ხა მე შეიძლება იმ 10 პროფესიონალში ერთი გავდიო ჩემი ბიზნესში ჯანდაბას საქართველოს გასაგებია, მაგრამ 9 ბიძაშვილი და ერთი შტერი და ერთი ჭკვიანი და არ კეთება საქმე, ეს ხაპარია. ყველა ეძებს ამას. ვერაძლევს ბაზარი. აი დამიჯერეთ და არა, ეს ჩვენ ამ თემაზე ძალიან პარადოქსია. და სოციალური აი ამ მიმართვით მე უნდა ავაწყო სისტემა, რომელიც მაძლევს საშუალებას ამ ადამიანების დახმარებით. მე ვიპოვო ის ადამიანები, რომელსაც ამ წუთას გაუჭირდა და ჩემი სოლიდარობა, ჩემი გვერდზე დგომა ჭირდება. გამიგეთ? მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს უსასრულო რა. ხო, აი არის პირობითი და უპირობო. და იყო მე დამი დავასრულებ, იყო 2000 მე მგონი 14-15 წელს იუნისეფის მცდელობით გადაგვე შეგვეცვალა მთელი მექანიზმი დათulis ყველაფერი აი ამ მისამართულობის კაცი შულს ვერ გავაგებინეთ რა იყო საჭირო ის რა იყო საჭირო ყველაზე გუნა რომ იცით რა გასულ სუპოპულარული იყო ამი ფორმულაში როგორ შეიძლება იდოს ფარდა სიტყვაზე ახლა ტელევიზორი თუ აქ ადამიანს ეს ხო არა და თავრობა ჟურნალისტების საპასუხოდ იღებდა ტელევიზორს ამ ფორმულიდან და ვერავის ვერ აუხსენე და მიხვდები არავის არ აინტერესებს ეს რომ ამან რო იმუშაოს ამ ადამიანებზე კი არ უნდა იყოს ეს ტვირთი იმიტომ რომ ეს ადამიანები პრაქტიკულად იყვნენ სუწნეხის ქვეშ იმიტომ რომ დედის შეიძლება და ეს შეგარჩინოს აი იცით როგორი სტრესში იყვნენ ეს იმიტომ რომ ეს ხო ნამდვილად არავის რო თქვით რომ ფორმულით და ამ ადამიანებით ეს არ კეთება მთელი წარმოვიდგინეთ საზოგადოება განსაკუთრებით სოფელში არის იმაზე რომ მოატყუოს მისამართული აი ამ სიგარების შეფასების სისტემა, იმიტომ რომ
თუ ანხევ ბიუჯეტს ფულს, აი წარმოიდგინეთ, მე რო ეხლა გავითამაშე, რომ მე ვარ ღარიბი, მოვიდეს მართლა დაგუდგი და მე რო აღმოჩნდეს, რომ 1 წელიწადი აბსოლუტურად ყובה ვიღებდი ამას, მე კი არ ვიჟები თაღლითობაზე და ფულის ბიუჯეტიან წაგებაზე. შემჩება რა. ხო, ეს ბიუჯეტის ფული რომ არავის დამოკიდებულება საზოგადოებაში ემდრად მახინჯი რომ აქ ესენი რა არ ვიცი რაღაც კიბერ რაღაც მოწყობილი ისე რომ დაეცენეს ვერაფერს ვერ გაკეთება. ბატონ დავით, უღრმესი მადლობა იმისთვის რომ მობრძანდით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩავთვალოთ რომ ჩვენ გავხსენით ეს დისკუსია და ნებისმიერ დროს მზად ვართ ზუსტად ამ სოციალურ პოლიტიკაზე გაცილებით უფრო ღრმა დისკუსიებში წავიდეთ თქვენთან ერთად და ყველა იმ სტუმართან ერთად, ვისაც ეს თემა აინტერესებს და ბოლო-ბოლო საზოგადოებას დავაინტერესებთ და გავაგებინოთ თუ კონკრეტულად რას ნიშნავს უზრუნველი ყოფა, რას ნიშნავს ბიუჯეტი, ვისი ფულია ეს და რას და რისთვის ხარჯავთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს. ახლა რამდენიმე წუთით ჩვენ ისევ გავალთ ჭრაზე და ნინოშვილის ოქროს უბანს უმასპინძლებთ მერი შიხაშვილთან ერთად და ჩვენ სტუმრებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. დღეს რაღაცნაირი კუდი არის. ხო და იყო მაითვალწურა ჩემი კუდი და არა და მე რაღაცნაირად ძალიან მომწონს. არა, აფერისტის კუდი. გამარჯობა. 21 საათსა და 30 წუთზე. ადუშკა და ის უნდა ტელევიზორი უნდა. დაეცა. აჰა, მაინც სტილი რო შევიდა. კაცები. საქართველოს პირველ არხზე. ჩვენში გაზაფხული ეკა გამცემლიძე აბრილში შემოდის ვერხვის ფოთოლთ გიორგი ცხადაძე თეთრი ვაშკარი სენგული მისი ნინო ლონდარიძე სხვათა გაrise ჩვენი კვარტეტი ალერსოდ მიწვე ანსამბლი გორდელა კვირას 20 საათზე ქართული სიმღერა აკუსტიკა საქართველოს პირველ არხზე ბრუნდებით რეალურ სივრცეში 2018 წლის ნოემბერში პირველად დავიწყეთ ნინოშვილის ქუჩაზე მდებარე ერთადერთი თავისუფალი ტერიტორიის პარკად გადაქცევის იდეაზე საუბარი. ოქროსუბნის მოსახლეობას არ აქვს არც ერთი საჯარო სივრცე დასვენებისთვის, სეირნობისთვის და ურთიერთობისთვის. ადგილობრივმა აქტიურმა მოქალაქეებმა და ქალაქის გულშემატკივრებმა არაერთხელ შეაგროვეს ხელმოწერები მოთხოვნით, რომ აქ მწვანე საჯარო სივრცე გაჩენილიყო. ამ თემას თავიდანვე ყურადღებით ადევნებდა თვალს მერი შიხაშვილი, რომელიც თავის სტუმრებთან ერთად ახლა არის ჩვენი სტუდიის წამყვანი ამ თემის. ძალიან დიდი მადლობა ირაკლის ურა მობრძანებისთვის და მე პირდაპირ გადმოგცემ სიტყვას. ნინო, პირველ რიგში მინდა რომ ის ჩემი შთაბეჭდილებები თუ დაკვირვება გაგიზიაროთ, რომელსაც მე ვხედავ იმ ქუჩაზე, რომელზეც მე ვცხოვრობ და რომელიც იცვლება და ვითარდება ზოგჯერ კარგი მიმართულებით და უმეტესად ცუდი მიმართულებით. შეიძლება ითქვას, რომ შენც ერთ-ერთი აქტივისტი ხარ, ხო მართალია? დარჩები ჟურნალისტი. ეგნატე ნინოშვილის ქუჩა თავისი არქიტექტურული და ისტორიული ღირებულებებით ერთ-ერთი გამორჩეული და საინტერესო შენობების რიგს ქმნის ოქროს უბანში და შეიძლება ითქვას, რომ ის განსაკუთრებულია მთელს ჩუღურეთის რაიონში. თუ თამარ მეფის გამზირიდან გავუყვებით ნინოშვილს, დავინახავთ ახალ აშენებულ კორპუსებს. სპეციალისტების აზრით კი მათი ვიზუალური გადაწყვეტა და ფასადები არც ახალ არქიტექტურულ ღირებულებას წარმოადგენს და არც ძველი თბილისის კონცეფციას აგრძელებს. ამ გრძელი სახლის მშენებლებმა ჩემთან ლაპარაკის დროს თავი იმით იმართლეს, რომ მათ უკან წამოჭემული მართლაც მახინჯი კორპუსის ყურებას ჯობდა ახალი და სხვადასხვა ფერადი აგურით მოპირკეთებული მრავალბინიანი სახლი აშენებულიყო. ეს არ არის ამ მოტივით აშენებული ერთადერთი შენობა თბილისში. ამ სახლის მოპირდაპირე მხარეს კი სწორედ ის ადგილია, სადაც მოსახლეობა პარკის მოწყობას ითხოვს. ამ იდეით მათ ქალაქის მერიას მიმართეს პროექტის ფარგლებში შენი იდეა ქალაქის მერს. ეს კიდევ ერთი საინტერესო შენობაა, რომლის ფასადის დახობის რეაბილიტაცია უკვე დაწყებულია. აქვეა ერთი მართლა ძალიან კარგი ნიმუში იმისა, თუ როგორ შეინარჩუნა მეპატრონე მიერსახე. მან სართულები არ დააშენა და
და ასე განავითარა სივრცე. მის მოპირდაპირე მხარეს კი ამ ქუჩაზე ყველაზე მაღალი კორპუსი დგას. მფლობელმა ძველი საცხოვრებელი სახლი იყიდა, დაანგრია და მის ნაცვლად აი ეს კორპუსი ააშენა. აქ მთავარი პრობლემა მაინც ის არის, რომ მასზე მიბჯენილი ძველი სახლი საგრძნობლად დაზიანდა და მისი აღდგენა და გამაგრება ალბათ უკვე ძალიან რთული იქნება. ამიტომ უკვე ამ სახლის მობინადრეებიც ინვესტორს ელოდებიან, რომ მათაც ახალ სახლში შეძლონ ცხოვრება. ეს ყველაფერი კი ოქროსუბანში იმ პროცესების დაწყებაზე მიუთითებს, რომელიც უკვე გაიარა სოლოლაკმა და სხვა ძველმა უბნებმა. სამწუხარო თითოეული პროექტი შეთანხმება ინდივიდუალურად ხდება და არაუბნის ისტორიული და არქიტექტურული განაშენიანების და კონცეფციის გათვალისწინებით, რომელიც უმეტეს შემთხვევაში უბანს არ აქვს, ან თუ აქვს გადაწყვეტილებები მისი უგულებელყოფის ხარჯზე მიიღება ხოლმე. ნინო, ეხლა ისევ იმ იდეას რო დაუბრუნდეთ, რომლითაც ადგილობრივმა მოსახლეობამ თბილისის მერიას 5 თვის წინ მიმართა. მათ აქამდე პასუხი არ ჰქონდათ და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ თბილისის მერის მოადგილესთან ჩაგვეწერა ინტერვიუ და გვეკითხა და გამოგვეკითხა თუ რას ფიქრობდა თბილისის მერია ამ ტერიტორიასთან დაკავშირებით და ფიქრობდა თუ არა საერთოდ პარკის მოწყობას. მოდი ვნახოთ ილია ელოშვილთან ჩაწერილი ინტერვიუს ფრაგმენტი და მე უკვე ვისაუბროთ იმაზე თუ როგორ კარგავს ქალაქი იმ მცირე შანსებსაც, რომ სადმე ერთით მეტი ხე დაირგას და მოეწყოს მართლაც ჭეშმარიტად საზოგადოებრივი საჯარო სივრცე, სადაც ადამიანებს მისვლაში ფულს არავინ გადაახდევინებს. თქვენი სათქმელი რა არის თქვათ იმ 2500 ხელმომწერისთვის, რომელიც მხარს უჭერს ამ იდეას, რომ ნინოშვილის ამ კონკრეტულ მონაკვეთზე თქვათ რაღაც საზოგადოებრივი სახალხო სივრცე შეიქმნას. იქნება ეს თქვათ რეკრეაციული მიზნებისთვის თუ სპორტული მიზნებისთვის. ჩვენი მერის ხედვაც ემთხვევა ამ ხედვას, ჩვენ მანდ ვერ ვხედავთ კორპუსებს და ასეთ შენებლობას. უნდა იყოს გასართობი, დასასვენებელი, რაღაც საზოგადოებრივი სივრცეები და მოეწყოს. ამ მიწას ამ 15000 კვადრატულ მეტრს თან ახლავს ორი ცალი შენობა. ხო, ერთი ახლა უკავია ჭიდაობის ფედერაციას, თბილისის ჭიდაობის ფედერაციას და მეორე გზელი შენობა, სადაც დევნილები ცხოვრობდნენ 2008 წლის მერე, ხო? ამ შენობების ბედი როგორ გადაწყდება საბოლოოდ? იმიტომ რომ ერთი საკადასტრო ერთეულია საბოლოო ჯამში ეს მიწა და ეს ორი ცალი შენობა. ეს იქნება უკვე პროექტზე დამოკიდებული, რა პროექტსაც უკვე საბოლოო სახით შემოგთავაზებს ინვესტორი და რა თქმა უნდა, იქ თუ კი არიან მაცხოვრებლები ან ვინმე საქმიანობას ეწევა რომელიმე ორგანიზაცია, ინტერესები გათვალისწინებული იქნება, მაგრამ საბოლოო ჯამში იქნება უკვე იმ პროექტზე დამოკიდებული, რომელსაც შემოგთავაზებს. დღეს რა შეგვიძლია ვთქვათ? ვიცი რომ მერიაში უკვე მოლაპარაკება არის და სხვადასხვა ბიზნეს ჯგუფები ისევ არიან დაინტერესებული ამ ტერიტორიით. დღეს რა შეგვიძლია ვთქვათ ამ კონკრეტულ მიწასთან დაკავშირებით? ჩვენთვის ამ ეტაპზე ბიზნეს ნაწილი არის მეორე ხარისხოვანი. პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ცენტრპოინტის დაზარალებულების საკითხი და ამ ტერიტორიის გასხვისება თუ კი მოხდება გარკვეული იმ პირობებით, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი ის მოხმარდება შემდგომში ცენტრპოინტის დაზარალებულების პრობლემის მოგვარებას. კარგით, ერთი შეკითხვაც, ხო, ჩვენ გვაქვს გამოცდილება, როდესაც ვთქვათ, ბიზნესი გამოდის ხოლმე საზოგადოებრივი სივრცის შექმნის იდეით. იგივე ნინოშვილის ქუჩაზე, ხო, ვთქვათ, ფაბრიკის კონტექსტში რო განვიხილოთ ეს ფაბრიკა როგორც საზოგადოებრივი სივრცე. თუმცა შევთანხმდებით იმაზეც, რომ ეს სივრცე სახალხო საზოგადოებრივი არ არის. ეს სივრცე არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, ეს სივრცე არ არის ყველასთვის. ხო? თქვენ არ უჭერთ იმ იდეას მხარს, რომ ნინოშვილზე ამ მოთხოვნის მერე, როდესაც ქალაქის მერიას იდეას თავაზობენ პარკის მოწყობაზე, აგროვებენ ხელმოწერებს და ელოდებიან მერიის გადაწყვეტილებას, რომ ამ ქუჩაზე მცხოვრებ ადამიანებს და ამ უბანში მცხოვრებ ადამიანებს ნამდვილად სჭირდებათ ჭეშმარიტად სახალხო სივრცე, სადაც არავინ მოსთხოვს ფულს. და არ იქნება ორიენტირებული იმაზე, რომ რაღაცა ბიზნესი იყოს და მოგება მიიღოს ამ სივრცისგან. ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენთვის პრიორიტეტი და მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ შეიქმნას მან სივრცე, რომელიც იქნება იმ გარემოზე, ან დაახლოებით იგივე ხედავთ ჩვენ რაც ამ ადამიანებს, ვინც ითხოვს მან საზოგადოებრივ სივრცეს. ის პროექტი, რომელიც მან განხორციელდება, თავის თავში ასევე მოიცავს საზოგადოებრივ იმ ნაწილს, სადაც არავის ფულს არ მოთხოვს და ისარგებლებენ, ანუ გალამაზდება გარემო. მაგრამ ამასთან ერთად 30 წლიანი უდიდესი პრობლემის მოგვარებას ქვაკუთხედი არის ფაქტიურად ეხლაც, ახლა ჩვენ საუბრობთ, დაზარალებულები ცენტრპოინტი შემიძლია ჩამობრძანდეთ და განახოთ, ზიან ელოდებიან კონკრეტულ ნაბიჯებს მერიისგან და მე მათ უნდა უთხრა კონკრეტული რას ვაპირებ და როგორ. ამიტომ ჩვენ ორივე არ ვაზიანებთ არაფერს, პირიქით იქნება
იმ გარემოსთვის შესაბამისი ძალიან კარგი ასე ვთქვათ პროექტი, მაგრამ ამავე დროს 30 წლიან უდიდეს პრობლემას უწყობს ხელს პრობლემის მოგვარებას. აი ხო თბილისის მერის მოადგილე ამბობდა რომ ეს ტერიტორია თუ კი გაიყიდება აქ არ აშენდება ნამდვილად კორპუსები. რაც იყო პირველი მოთხოვნა, როდესაც ემკვადრატმა შეიტანა ამ ტერიტორიაზე პროექტი და აქ უნდოდა მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლების აშენება. და იქნება შესაბამისი და ავთენტური იმ გარემოსთვის, სადაც უნდა მოეწყოს ის სივრცე, რაც უნდა მოეწყოს, როცა გადაწყდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა 2 დღის წინ გავიგეთ, რომ ეკონომიკის სამინისტროს გადაეცა. ანუ რა ხდება? ანუ რატომ გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს? პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. რატომ გადაეცა? ამაზე პასუხი ოფიციალურად ჯერჯერობით არ აქვს. საერთოდ არა რაღაცა უცნაური მდგომარეობა გვაქვს, რომ არასდროს პასუხები არ აქვს არც ერთ კითხვაზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი განაცხადი შეგვაქვს მოთხოვნებით, რომ ეს ერთი არის მოთხოვნა, რომ არ გადაეცეს ვიღაც და აქ მოაწყოს საზოგადოებრივი პარკი. მეორე არის, რომ ვითხოვთ შეხვედრას, რომ ვინმე გაგვესაუბროს და სანამ მერიაში არ მივედით, მანამდე არავინ არ დაგველაპარაკა და იქაც რომ დაგველაპარაკენ, გვითხრეს, რომ მოდი მე შევხვდეთ დავველაპარაკოთ და იმის მერე რა თქმა უნდა არავინ არ შევხვიანებია. წერილებზე პასუხებიც რა თქმა უნდა არა გვაქვს. ის იმ 2500 მოსახლის მოთხოვნაზე, ეს 2500 რიცხვს რო ვამბობთ, იმიტომ რომ მერიის თვითონ ამ საიტის მოთხოვნა იყო, რომ 2500 ხმას თუ შეაგროვებ შენი იდეისთვის, იმ იდეას განვახორციელებ და ამ საორგანიზაციო ჯგუფმა რო შეიტანა ეს სწორედ მაგაზე 2500 იმიტომ რომ ის გაცილებით მაღალი რიცხვი შეიძლება ყოფილიყო 2500-ზე იკეტებოდა ეს მოთხოვნა, ხო? და ესეთი სამი განცხადება არის შესული, არც ერთზე პასუხი არ არის. შესაბამისად, ოფიციალურ პასუხს ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, რატო გადაეცა ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს. თუმცა, ანუ ამ განმოსახედიდან, რასაც ვხედავ და რასაც ვფიქრობ, ის არის რომ გადაწყვეტილება მიიღო, ხო, ქალაქის მერიამ ეკონომიკის სამინისტროს გადასცა, ისე რომ თქვენ არ გითხრათ, თქვენი იდეა განიხილა, არ განიხილა, უარყო. ჩვენ არანაირი პასუხი არასდროს არ მიგვიღია, არც ერთ დასმულ კითხვაზე პასუხი არ აქვს. და რა თქმა უნდა, ეს არის გემრიელი ლუკმა, არის ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი ლუკმა არის და ყველა ინვესტორისთვის რა თქმა უნდა საინტერესოა ნებისმიერი შემოვა აქ, ნებისმიერი თემით, რაც უნდა საცხოვრებელი იქნება ეს კომერციული საოფისე გასართობი, ხო? რა თქმა უნდა, ყველასთვის არის საინტერესო, მაგრამ ეს იგივენაირად საინტერესოა, როგორც ცენტრალ პარკი არის ნიუ-იორკში ყველასთვის საინტერესო, ან ვაკის პარკი არის ჩვენთან საინტერესო ყველასთვის. ანუ საზოგადო სივრცე. ხო, სადაც თავისუფალი ქალაქის ცენტრში, როცა ამხელა თავისუფალი სივრცე, რა თქმა უნდა, ყველასთვის საინტერესო. ფიქრობთ ეს გადაცემა ემსახურება იმას, რომ რაღაც ახალი ძვრები არის, ჩვენს მხრივ რაღაცები ვიცით, ხო? ვინ არის დაინტერესებული, რას გეგმავს და ალბათ უფრო მარტივი გზა არის პირდაპირ განკარგვა, როცა ის ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის, ვიდრე პირდაპირ განკარგვა, როდესაც ის საკრებულოს ქალაქ თბილისის ეკუთვნის, რადგანაც ეს უკვე საკრებულოს საკითხი არის და საკრებულოზე გადანა ალბათ მაინც და მაინც იულის საკითხი საქმე არ იქნება. ასეთი იმის. მერიკო, თუ შეიძლება მე ერთი კითხვა გამიჩნდა, ახლა თუ მე ინტუიცია არ მღალატობს, რომ აქ მერის მოადგილის პასუხში არის გარკვეული მინიშნებები გაკეთებული, რომ ეს შეიძლება იყოს კერძო მფლობელის ხელში აღმოჩნდეს ეს არაჩვეულებრივი ტერიტორია. რა შანსები ჩდება, ანუ იკარგება შანსები თუ პირიქით იქნებ გაჩნდეს შანსები, რომ კერძო მესაკუთრესთან ურთიერთობით და კომუნიკაციით, თუ მერია ვთქვათ კომუნიკაციაზე არ მოდის, მიაღწიოს თბილისის, აი ნინოშვილის ქუჩის ცხოვრებლებმა მიაღწიონ იმ თავიანთ დასახულ მიზანს, რომ იქ გაკეთდეს საზოგადოებრივი სივრცე. რა შანსს გვაძლევს ეს? გავანებოთ ამ წუთას მერიას თავი. იქნება თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ ვთქვათ კონკრეტულ კერძო მესაკუთრეს აუხსნათ, რომ გაითვალისწინოს ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნა, რაც მისთვისაც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს. ამ კითხვაზე წინა კითხვა ჩდება, რატო უნდა გავაკეთოთ ეს? რატო უნდა გახდეს ის კერძო? ამ კითხვაზე არავინ პასუხს არ იძლევა. კერძო იმას ვერ მოუვლის ამ მოქალაქეების თვალსაზრისით, მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე უკეთესად, ვიდრე თვითონ მოუვლიან თავისი წარმომადგენლობის გავლით, ესე იგი მერიის გავლით, ხო? ეს არის მთელი კვარტალი არის ჰექტარ ნახევარი, ამ მთელი კვარტალი არ მოიცავს ამ საპარკე ტერიტორიას და ეს იქნება დაახლოებით 1 ჰექტარი. 1 ჰექტარი პარკი არის ძალიან პატარა პარკი და არავით არის პრობლემა იქ პარკის გაშენების მერიას არ უნდა კონდეს. ესე იგი, ესე არ უნდა დავინახოთ საქმე, რომ აი ახლა საწყალი მერია რაკნას ვერ აკეთებს პარკს და იქნება კერძო პირმა, რომელიც უფრო მდიდარია, ვიდრე
ქალაქი იმან გააკეთოს, ესე არ არის. ეს არის ძალიან პატარა ადგილი, იქ გაკეთება შეიძლება ამისი ყველანაირად, სხვადასხვა მოდელების შემოტანაც შეიძლება, იქნება თანამონაწილეობით გაკეთდეს, იქნება იქაურები ჩაერთონ საქმეში. ეს კარგიც იქნება мотиваციისთვის, ამ ადამიანებმა ამდენი ხანი იბრძოლეს ამისთვის. და ესე იგი წინა კითხვა არის, რატო უნდა გაიყიდოს? მაგრამ როგორც ილიაშვილი ამბობს, იქ იქნება რაღაც ელემენტები საჯარო სივრცის და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ტერიტორია თავის დროზე სხვა ტერიტორიებთან ერთად ეკუთვნოდა ცენტრპოინტს და გარკვეული თანხა ამაში გადახდილი აქვს, თუმცა პირობებით გადაეცათ მათ ეს ტერიტორია და მე ამ პირობების შეუსრულებლობის გამო უკან დაუბრუნდა თბილისის მერიას. ეხლა თბილისის მერიაც ამბობს, რომ ერთ-ერთი მთავარი აი ამ ტერიტორიის გაყიდვის მიზეზი იქნება ის, რომ ცენტრპოინტით დაზარალებულ ადამიანები დაკმაყოფილდნენ, მხოლოდ ნაწილი. არ არის თქვენთვის თუნდაც ეს არგუმენტი, რომ რაღაც ნაწილი მოსახლეობის დაკმაყოფილდება, იქ არ აშენდება არანაირი მაღალი კორპუსი, საერთოდ მშენებლობაც შეიძლება არ იყოს და იქნება საჯარო სივრცესთან მიახლოებული ტიპის რაღაც სივრცე. ესე კი ლაპარაკობენ, მაგრამ ესე არ იქნება. ჩემი გამოცდილება, როგორც ქალაქმგეგმარებლის ამაზე ლაპარაკობს, როდესაც ვიცი, როგორი დამოკიდებულება არის საკუთრების ამ ფორმასთან. კერძო საკუთრებასთან, როგორი დამოკიდებულება ქალაქს, როგორც ესე იგი მოქალაქეების ერთობას კერძო საკუთრებასთან. მაგრამ თუ კი ასე იქნება, აი თუ კი შეასრულეს პირობა ეს რასაც უნდათ იმას იტყვიან ახლა, მაგრამ სინამდვილეში ეგრე ვერ იქნება, იმიტომ რომ კერძო პირს იქ მოგება ჭირდება. თუ კერძო პირმა იქ მოგება ვერ ნახა, მე მიიყვანს ბაზრის კანონი მიიყვანს იქამდე რომ იმას სხვანაირად აითვისებს. არ ვიცით როგორ მოიქცევა იმის მემკვიდრე, არ ვიცით რა მდგომარეობაში აღმოჩნდება ხვალზე და ერთი წლის მერე იქნება გაკოტრდა და ასე შემდეგ. მოკლედ და სხვა ადამიანის ხელში აღმოჩნდა. აბა და იცით რა, ერთ რომელსაც ვიტყვი რა, ერთხელ გასხვისებულის უკან დაბრუნება ფაქტიურად შეუძლებელია. ეს არის ოქროს ფასის მქონე ტერიტორია ქალაქის გულში და ეს ოქროს ფასი აქვს მოქალაქეებს ეხლა და რატომღაც ამას კარგავს. კარგავს იმიტომ, რომ აი ესეთ ხელმძღვანელობა ყავს, როგორც ახლა მოусმინეთ რა. და ის თუ ერთხელ გაიყიდა, იმას ვერაფრით ვერ დაიბრუნებს. ეს ექსპროპრიაციის კანონიც კი ის რომ კარგი კანონი იყოს, ესე ევროპული კანონი რო გქონდეს ექსპროპრიაციის, რომელიც არ აქვს. მაშინაც კი ძალიან ძნელი იქნებოდა. მოკლედ ცენტრალურ ევროპაშიც საოცრად უფრთხიან ექსპროპრიაციის კანონის გამოყენებას, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია კერძო საკუთრების ხელყოფასთან. თვალშორის ლაგუნა ვერე, რომელზედაც ძალიან ხშირად ვფიქრობ, ფაქტიურად ქალაქმა ნამდვილად დაკარგა ლაგუნა ვერე. მე არ შემიძლია რომ ეს არ თქვა ახლა, იმიტომ რომ ეს სწორედ საზოგადოებრივი სიკეთე იყო ძალიან ბევრი ადამიანისთვის და მაგალითისთვის რომ შევადაროთ, იგივე აი ამ კონკრეტულად ამ ტერიტორიაზე, მაშინ როცა ცენტრპოინტს ჰქონდა ინტერესი, მაშინ აქ მშენებლობა დაგმილი ჰქონდათ 3 და 2 კოეფიციენტი, მე მგონი K2 იყო 3.2. ანუ 15,000 რო გაამრავლო 3.5-ზე, რამდენსაც მიიღებ იმდეს აღამახსოვს 50,000 აშენებდა მე მგონი და ამ პირობებში აკმაყოფილებდნენ მხოლოდ 46 ოჯახს მე მგონი, ხო, ასე იყო საუბარი. ანუ ეხლა ამას ისეთი ზონა ადევს, რომელზეც საცხოვრებელს ვერ ააშენებ. არ მან დაარიცხოვრებენ. მან დაარიცხოვრებენ, რა მნიშვნელობა აქედან ვიღაცა მიმხელა სარგებელი უნდა ნახოს, რომ იქ ვიღაცა დააკმაყოფილოს, ხო, ეს რო გესალმე გინახავთ სულელი ინვესტორი, რომელიც რაღაცაში ფულს ჩადებს და მერე წაგებაში წავა, ხო? და ყველაზე საინტერესო ის არის, ირაკლი უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ილიაშვილმა გითხრა, რომ ყველას კი არ დააკმაყოფილებს, მხოლოდ დააკმაყოფილდება ცენტრპოინტით დაზარალებული ის მოსახლეები, რომლებიც უკვე აშენებულ კორპუსებში ცხოვრობენ, მაგრამ ცუდ პირობებში. ხო, მაგრამ ნახეთ, რამდენი შეიძლება ეს იყოს? ხო, გეუბნებით, აი ძალიან დიდი პროექტის მილიონზე ელაპარაკი. ხო, მაგას დიდი პროექტის ფარგლებში 46 კაცზე მეც ვერ აკმაყოფილებდნენ, ხო? და ეს 46 კაცი ამ 2500 უბრალოდ ხელმომწერის და იმათი ოჯახების და აქ ვინც ცხოვრობს, იმასთან შედარებით არაფერია, სხვაში წვეთი არის, იმ პრობლემისთვისაც კი სხვაში წვეთი. მიზეზია ეს ერთი, მაგრამ მეორეა, რომ 20 მილიონს რო ჩადებს. საბაბია. ეს 20 მილიონს რო ჩადებს, უნდა ამოიღოს. როგორ უნდა ამოიღოს? ორი ვარიანტი, აქ რაღაცა უნდა ააშენოს, ხო? მომგებიანი, რა თქმა უნდა. აქ მშენებლობა დაკავშირებულია იმასთან, რომ ამ ტერიტორიას ზონა უნდა შეიცვალოს. დღეს მდგომარეობით ამას ადროს რეკრეაციული ზონა 2, სადაც არ შეიძლება მოშენება იყოს ტერიტორიის 20%-ზე მეტი. 80% უნდა იყოს გამწვანება. ისეთი ტერიტორია, სადაც წვიმის წვეთი მიწაზე რო დაეცემა, ის ჩადის მიწაში. ანუ ვერც ასფალტს აგებ და ვერაფერს. არსებული მდგომარეობით იმ სპორტულ დარბაზს და იმ წვრილ ზოლს შენობებისას ეს 20% უკვე უჭირავს.
ანუ გამოდის რომ თუ ეს მომგებია გახდეს ხო ორი ვარიანტია ან ეს სპორტული დარბაზი უნდა გაუქმდეს აქ და იქ შიგნით ბაზარი კაზინო იქნება სასტუმრო იქნება თუ რა იქნება იმაში მოეწყოს და იმ წრუზოლში რაღაცა გააკეთონ ან მეორე ვარიანტია რაც უფრო რეალური არის ჩვენი დღევანდელობიდან გამომდინარე რომ ამას ფუნქციური ზონა შეეცვალოს რეკრეაციული ზონა ორი იმიტომ რომ აქ შეუძლებელია ბიზნესმა იმუშაოს ამ 0-2-ში შეეცვალოს ამას ფუნქციური ზონა და როგორც კი შეეცვლება იქ დაკარგულია ის იქ ვეღარ აკონტროლებ ის რას გააკეთებს ეს ან საზოგადოების საქმე ზონაში უნდა გადავიდეთ ან საცხოვრებელში ორივე შემთხვევაში ის კოეფიციენტი უკვე ხდება 0.5 და დანარჩენი გარაჟებს უკავია და ის სიკეთეები ცენტრპოინტიც ამბობდა რომ ჩვენს პროექტში უბრალოდ მე ამბობდი ცენტრპოინტის პროექტში იქ ეზოს ვტოვებთ მაგრამ ის ეზო უკვე ვიღაცისია იმ კორპუსში ვინ ცხოვრობს იმისი არის ის ეზო ის აღარაა საჯარო ჩვენ რას ვითხოვთ ესაა რომ გამწვანება უნდა იყოს აქ და სპორტი უნდა იყოს ის სპორტთან რამე ახალს კი არ ვითხოვთ არა რაც იყო აქ იყო სპორტი იყო და გამწვანება იყო ეს ორი იყო და თან ეს მეფის რუსეთიდან მოყოლებული არასოდეს ერთი წამით არ ყოფილა კერძო საკუთრება ეს არის კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონში წერია რომ ის ტერიტორიები რომლებიც არ ყოფილა განაშენიანებული არ უნდა გაანაშენიანო და აქ ერთი ნებისმიერ პატარა ჯიხურის დათმაც უკვე ამასთან წინააღმდეგობაში მოდის ანუ გამოდის რომ გენგეგმა რომელიც ამბობს და წერილი გვაქვს გენგეგმის ავტორებისაგან რომ არ შეიძლება ამის განაშენიანება ეს რეკრეაციული ზონა ორი დავადეთ ეს არ უნდა გავითვალისწინოთ უკაცრავად და გვერდზე გადავდოთ კულტურული მემკვიდრეობა არ უნდა გავითვალისწინოთ რომ ეს არ ყოფილა არასოდეს განაშენიანებული ტერიტორია ეს ძალიან არ უნდა გავითვალისწინოთ მოსახლეობის აზრი რომელიც იქ არ ვიცი თქვენ იცით ყველაზე კარგად გაშუქებული იყო სამჯერ აქცია გაიმართა იქ გაიმართა დიდი დღესასწაული იმუბნისთვის იყო საოცრად პირველად ხო ოქროსუბნის ფესტივალი ეს ხალხი ეს უყურა სპეციალისტების აზრი ყველას აზრი უნდა დაიგნორირდეს და ხოლოდ ინვესტიციებს უნდა შეეწიროს ეს ერთადერთი შანსი. თან ეს სხვისი პრობლემის მოგვარება სხვაგანაც შეიძლება. მაგრამ ამ ხალხის პრობლემას სპორტის და გამწვანების არარსებობას სხვაგან ვერ მოაგვარებ ჩვენ. მენტეხში რომ მოგწვეთ, მიწა იმაში ეს ბავშვები ვერ წავდნენ სათამაშო. ირაკლი, 2 წუთი დაგვრჩა და ორივეს მინდა კითხოთ და იქნებ მოვასწროთ, რას აპირებთ? ანუ რა იქნება თქვენი გეგმა? აი ხვალიდან რას აკეთებთ? ეხლა ეს ტერიტორია გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს ეს სახელმწიფო საკუთრებაშია ეს იმას ნიშნავს რომ თუ დაზარალებულებისთვის უნდათ მართლაც რაც ჩემი აზრით საბაბია მხოლოდ და მეტი არაფერი იქ არის ერთი კონკრეტული მსურველი თემურ უგულავა ამის ყიდვის იმას უნდა იმის ყიდვა იმიტომ რომ გვერდზე იყიდა პურის ქარხანა და აფართოვებს თავის საკუთრებას მაგრამ საბაბად მოაქვს რომ დაზარალებულებს შველიან ხო? როგორ შეეწინააღმდეგებით? აი ამ დაზარალებულებისთვის თუ უნდათ რომ რაღაცა გააკეთოთ, მაშინ ახლა ეს არის სახელმწიფო საკუთრება, ეკონომიკის სამინისტრო განკარგავს მას და ეკონომიკის სამინისტრო განკარგავს მთელ საქართველოში სახელმწიფო საკუთრებას და მაშინ ჩვენ მოვთხოვთ ახლა ეკონომიკის სამინისტროს და გაათმაგებული ძალით მოვთხოვთ, რომ დააკმაყოფილოს ეს ადამიანები სხვა წყაროდან და არა ისეთი ადგილიდან, სადაც თვითონ მოსახლეობას ჭირდება, როგორც წყალი ესა, როგორც ჰაერი ისე ჭირდებათ. ამიტომ მოსახლეობის ერთი ნაწილის დაჩაგვრა იმისთვის, რომ სხვა დაჩაგრულები გადაარჩენ, არ არის სწორი, სხვა გზა გამონახო. დიდი მადლობა სამწუხაროდ. ერთი პატარა რეპლიკა. ძალიან უცბად. ეხლა შეკრებილები არიან ჩვენი ჯგუფი მუშაობს იქ ვემზადებით, სავარაუდოდ ერთ კვირაში, შემდეგ კვირას ჩვენ აქცია გვექნება, ადგილმდებარების ყველაფერს ჩვენი საიტიდან შევატყობინებთ ყველას და ჩვენ როგორც 2 წლის წინ დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა, ასე მივყვებით ბოლომდე ამის პირობას გაძლევთ აბსოლუტურად. გეთანხმებით ბატონ ზურა, რომ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება მით უმეტეს არა მხოლოდ ცენტრპოინტის დაზარალებულები, არამედ კოოპერატიულ მენეჯმენტის დაზარალებით ძალიან ბევრია, მთელი ლეგიონია ამ ადამიანების, ასე რომ ალბათ სახელმწიფოს მაინც მოუწევს ფიქრი იმაზე, როგორ გადანაწილდეს ამ ადამიანების დაკმაყოფილება ისე, რომ არც ერთი მოქალაქე არ დაზიანდეს. მით უმეტეს საჯარო სივრცეებს, მწვანე სივრცეებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს თუნდაც პანდემიამ დაგვანახა ყველას. ჩვენ გემშვიდობებით დღეს ამ ორი თემით ვიყავით თქვენთან ერთად, მომავალ შაბათს და ნებისმიერ ყველა შაბათს რეალური სივრცე ყველა აქტუალურ თემას შეეხება და ნინოშვილის თემას ჩვენ აუცილებლად ბოლომდე მივყვებით. ძალიან დიდი მადლობა, მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით.